მე 20 საუკუნის ქართული მედია არის ძალიან ცელი თემა, ძალიან დიდ დროს მოიცავს. ძალიან ბევრი ტრანსფორმაცია განიცადა ქართული მედია იმ პერიოდის განმავლობაში, მრავალწახნაგოვანი საკითხია. თანაც ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს ეპოქა არ არის მაინც და მაინც ისე სასურველ დონეზე შესწავლილი. არის ალგებრული ნაშრომები, წელს გამოვიდა, რომელიც ეს ძალიან სასწაული და სასურველი. პროფესორი დავიდოვის საქართველოს ტელევიზიის ისტორია, რომელიც არის საკმაოდ სამდრო და საიუველირო დასაქმებული ამ საკითხთან დაკავშირებული. საკმაოდ პერიოდები იქნება, თუ პრობლემები იქნება, უფრო სერიოზულად იქნება შესწავლილი და ასე შემდეგ. ცალკეულ გამოცემებს ვარ, აი გაბმული ისტორია, სადაც ძირითადი ტენდენციები იქნება წარმოჩენილი და პანორამული სურათი იქნება მოცემული ქართული მედიისა, ეს იქნება პრესა თუ ეს იქნება რადიოშიც არის საინტერესო რადიოს ისტორიას ის შრომები, მაგრამ გაბმული ისტორია არ აქვს. არის მთელი მონაკვეთები ამ პერიოდის ქართული მედიისა, რომელიც საერთოდ კვლევის კალამი არ შეხებია. ამიტომ მე ასე ვთქვათ, წარმოვაჩენ ამ სურათს ორი მიმართულებით. ჯერ ერთი ამ თავითვე უნდა გეტყვით, რომ საუბარი იქნება რასაკვირველია ფრაგმენტული. პირველ ჩაფედრაზე ასეთი ვრცელი თემის გაშლა არის სადაც შეუძლებელი და თანაც არის ჩავარდნები, არის რაღაც მონაკვეთები, რომელიც უბრალოდ ვერაფერს ვერ ვიტყვი შტაბეჭდილებების გარდა. კვლევები არ არის ჩატარებული სამწუხაროდ დღემდე მთელი რიგი მიმართულებებით. აი 70-იან წლების შემდეგ უკვე თვითონ მომსწრევარ და 80-იან წლებში მუშაობდი კიდევ ასე ტელევიზიაში და შტაბეჭდილებების შემიძლია უკვე არსებულ კვლევებს მივაშველო და რაღაცნაირად სურათი მეტნაკლებად სრული სურათი წარმოგედგინა. ანუ მე ვილაპარაკებ ტენდენციებზე და ვეცდები რომ ძალიან რომ არ გავიგრძელდეს საუბარი ამ ტენდენციებზე საუბრის დროს მოვიშველიებ ფაქტებს. და მოუშველი ბევრ ციტატას ეს ქაღალდებით, ამიტომ აქვს იმიტომ რომ მოგხსენებათ რომ დეტალებში მთელი ჩანს ხოლმე და ეს ციტატები ისე არის შერჩეული რომ ის გარკვეულ წარმოდგენას ქმნის ტენდენციებს. თვითონ მე-19 საუკუნის მე-20 საუკუნის ჟურნალისტიკის ან ჟურნალისტიკას ვეთქვამ მედიას. ჟურნალისტიკის ისტორია არსებითად იწყება მე-19 საუკუნის 80-იანი წლებიდან და შეიძლება დასახელდეს კიდეც წელიცა და თვეც. ეს არის 1899 წლის იანვარი, როდესაც გაზეთ კვალის ჟურნალს ეწამებოდნენ ხანდახან. გაზეთ კვალის ფაქტობრივმა რედაქტორმა გიორგი წერეთელმა თავისი გაზეთი გადასცა მარქსისტებს, სოციალ-დემოკრატებს, კერძოდ ნოე ჟორდანიას. და აი აქედან იწყება პარტიული ჟურნალისტიკის ისტორია და არსებითად მეოცე ჟურნალისტიკის ისტორია. შეიძლება საკამათო იყოს, მაგრამ მე ასე მგონი. ხლა რატომ მოხდა ეს ასე და არა სხვაგვარად, ეგ ცალკე საუბრის თემაა და თუ საინტერესო იქნება მე დავრჩები საუბრის შემდეგ და შეიძლება ამაზეც ვისაუბროთ. და მე-20 საუკუნის დასაწყისში 900-იან წლებში საერთოდ ეს პერიოდი ხასიათდება პარტიული, აი დომინირებულ მდგომარეობას იჭერს პარტიული პრესა. ჩდება პარტიები, სოციალ-დემოკრატები მე-19 საუკუნის 90-იან წლებში, ფედერალისტური, სოციალისტურ-ფედერალისტური პარტია ჩდება, ეს სოციალ-დემოკრატები იყოფიან, მენშევიკებად, ბოლშევიკებად, ყველას აქვს თავისი პრესა. როდესაც მე სოციალ-დემოკრატებს ვამბობ, უნდა გულისხმო ყოველთვის ეგრეთ წოდებულ მენშევიკურ ფრთას, იმიტომ რომ ეს ბოლშევიკური ფრთა ისეთივე დემოკრატი იყო, როგორც მე ვთქვათ, იაპონიის საიმპერატორო ტახტის მემკვიდრეობა რა და ახლებით ასე. ამიტომ სოციალ-დემოკრატებში გულისხმობთ მაინც და მაინც აი მენშევიკურ ფრთას, პირობითად, რომ ვთქვათ, ნოე ჟორდანიას ფრთას. და დამახასიათებელი რაც არის აი პარტიული ბრძოლებისთვის, პარტიული იდეების შეჯახებისთვის, საზოგადოების მომხრობისთვის, პრესისთვის არის ეს, იმდროინდელი პრესისთვის არის დამახასიათებელი და არსებითად პრესა იქცა ინსტრუმენტად ამ პარტიული ორთაბრძოლის. და ამ პრესა აი პირდაპირ დამანგრეველი ლაშქრობა მიიტანა მე-19 საუკუნის ქართული ჟურნალისტიკის მთავარ ტრადიციასთან და მთავარ გამოცდილებასთან. ეს არის კონსოლიდაცია. მე-19 საუკუნის ქართული ჟურნალისტიკის აი მთავარი მონაპოვარი, ბევრ სხვა მონაპოვართან ერთად ის არის, რომ მან მოახერხა პირველი კონსოლიდირებული საზოგადოების შექმნა,
ეს არის პოლიტიკური, სოციალური, კულტურული კონსოლიდაცია საზოგადოებისა, კამათის ფონზე, დიალოგის ფონზე, პოლემიკის ფონზე, დუელების ფონზე, სხვათა შორის დუელებამდე მიდიოდა ზოგ შემთხვევაში ეს კამათი, მაგრამ გინდა ჭავჭავაძეს და ნიკო ნიკოლაძეს შორის, ანტონ ფურცელაძემ ნიკო ნიკოლაძეს სტამბაში ესროლა იარაღიდან და ასე და ამ ფონზე, მაგრამ ეს იყო კონსოლიდირებული საზოგადოება ეროვნული იდეის გარშემო. ესენი მშვიდობდნენ ეკონომიკის საეკონომიკურ საკითხებზე, სოციალურ საკითხებზე და ასე შემდეგ. მეორე, ეს არის მე-19 საუკუნის ქართული ჟურნალისტიკის მთავარი მიღწევა და გამოწვევა იმ პერიოდთან ერთად. ეს არის მან შექმნა საზოგადოება დროის გამოწვევების მიმართ ადეკვატური საზოგადოება, დროის საჭიროებების მიმართ ადეკვატური საზოგადოება ეს მეორე. და მესამე და ძალიან არსებითი მნიშვნელობისა, რომ მან შექმნა თვითმოქმედი საზოგადოება, ანუ საზოგადოება, რომელშიც იბადებოდა იდეები, იბადებოდა ინიციატივები და ხდებოდა ამ ინიციატივების რეალიზაცია. მაგალითის შეგვიძლია იმ მოკლედ დავასახელოთ, თქვა დავუშვათ ის საზოგადოებრივი ინიციატივებზე დაფუძნებული ორგანიზაციები, რომლებიც შეიქმნა მე-19 საუკუნეში, ასე გაიწერაკის საზოგადოება, სათავადაზნაურო ბანკი, დრამატული საზოგადოება. ეს თუ საზოგადოებრივი ინიციატივაზეა დაფუძნებული. ქმნიან საკუთარ ბანკს, რომელშიც კეთდება ფული, ეს ფული მიემართება წერაკითხვის საზოგადოებისკენ, ის არსებს სკოლებს, ეს სკოლები არის წერაკითხვის საზოგადოების მიერ დაარსებული, ან აშენებს შენობებს, ან მასწავლებლებს ქირაობს, ან ქირაობს შენობებს და ასე შემდეგ ხელფასუხდის. ანუ ეს არის კონსოლიდირებული თვითმოქმედების ძალის მქონე ინიციატივიანი და დროის გამოწვევების მიმართ ადეკვატური საზოგადოება. აი ეს დაანგრია მე-19 საუკუნის პარტიულმა პრესამ და როგორც გითხარით, გენერალური შეხება, ესეთი ლაშქრობა მოაწყვეს სწორედ ამ ტრადიციების წინააღმდეგ და კონკრეტულად ილია ჭავჭავაძის წინააღმდეგ. ხლა ილია ჭავჭავაძეს რაც შეეხება, უნდა გითხრათ, დაღლილი, ბრძოლისგან დაღლილი და ჯანმრთელობა შერყეული ილია ჭავჭავაძის წინააღმდეგ. ამას აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ იქ ძალიან სწრაფი გამარჯვება მოიპოვა ამ ახალმა მედიამ, პარტიულმა მედიამ, რომელიც რასაკვირველია თავის მხრივ ერთგვაროვანი არ არის. აი იმისათვის, რომ წარმოვიდგინოთ რა ძალები მოქმედებს, ეს როგორი ვითარებაა, იცით, როდესაც აი პარტიული ბრძოლა და მედია უნისონში არის. უნისონში არის ერთმანეთთან. ფაქტობრივად მედია არის პარტიული ბრძოლის იარაღად გადაქცეული და მან დაშალა საზოგადოება. აი რა განწყობებია, ამის მე ციტატები მაქვს ამოწერილი, რა განწყობებია ამ დროს მედიაში, პრესაში და რა განწყობებია საზოგადოებაში, ამის და საილუსტრაციოდ რამდენიმე ციტატას დავიმოქმედ. რა პარტიული პლატფორმებია, რა პარტიული იდეოლოგიებია, რა პარტიული სულისკვეთებაა და რა სასახავს მედია და ქმნის კიდევაც თვითონაც. სხვადასხვა ჩვენ მაინც პრინციპში ერთი მიმართულება რომ ავიღოთ, ეს არის ეროვნული საკითხი. აქ პარტიები კონსოლიდირებული არიან, ფედერალისტებიც, ბოლშევიკებიც, ანარქისტები ჩნდებიან, სოციალისტ რევოლუციონერები ჩნდებიან, მათ თავიანთი პრესა აქვთ და ასე შემდეგ, კონსოლიდირებული არიან. მაგრამ ეროვნულ საკითხში კონსოლიდირებული არ არიან სოციალ-დემოკრატები, იმიტომ რომ იქ სრულიად კაფიოდ არის გამოყოფილი ორი ფთა. აი მე ახლა წავიკითხავ ერთ ციტატას ირაკლი წერეთლისას, ერთ-ერთი ლიდერისას, სოციალ-დემოკრატებისას და წავიკითხავ ნოე ჟორდანიას ერთ ციტატას, რეალური ლიდერის. აი ირაკლი წერეთელი, რომელიც გაზეთ კვალში აქვეყნებს ასეთ პროგრამული ხასიათის ტექსტს: მამულიშვილობა, ეროვნება თუ ხალხის სამსახური. ჩვენ არც გაცვეთილი პატრიოტიზმი გვაკმაყოფილებს და არც სამშობლოსა და ქართულ ენაზე ყვირილი. ჩვენი იდეალი საკაცობრიო იდეალია: აწმყო ქველივით გვეზიზღება, წარსული ჭირივით გვეჯავრება, ჩვენ ბრწყინვალე მომავლისაკენ ვიცგეებით. ეს არის კოსმოპოლიტური მიმართულება ამ პარტიაში და ამ ჯგუფში. ოღონდ კოსმოპოლიტური არა ვაჟა-ფშაველასეული გაგებით, არამედ თანამედროვე გაგებით, აი უსამშობლო ცნობიერება, ესე პირდაპირ ვთქვათ. და არის მეორე ფრთა, ნოე ჟორდანიასი, რომელიც ჯერ კიდევ 1880-იანი წლების დასაწყისში, როდესაც იქმნება ეს სოციალ-დემოკრატების ჯგუფი, წერს ასეთ პროგრამული ხასიათის სიტყვებს: თუკი პიროვნება უნდა იყოს თავისუფალი, თუ მთელი საზოგადოება თავის თავს უნდა მართავდეს, რატომ ერი, როგორც დიდი ეთნიური საზოგადოება, არ უნდა მართავდეს თავის თავს და არ ჰქონდეს თავისი სახელმწიფო?
ანუ ეს არის ის ფრთა, რომელიც ეროვნულ ნიადაგზეთ გასდა. შემდეგ, აი ეს თვალსაზრისი და პოზიცია ნოე ჟორდანიასი მოგვიანებით ემიგრაციაში 1920-იან წლებში, აი ესე ჩამოყალიბდა: სუვერენობა ერის, ბატონობა დემოკრატიის, დამკვიდრება სოციალიზმის. აი ეს არის ჩვენი მიზანი, აი ერისთვის ვიფრთხილ ჩვენ. აი ეს ორი ფრთა არის წამყვანი ძალა, მაინც არის სოციალ-დემოკრატიული და პრესაც წამყვანი არის, ვით საზოგადოებრივ აწყობს და განწყობებს ქმნის, ეს ძირითადად მაინც არის სოციალ-დემოკრატების პრესა. გიორგი ლასხიშვილი, ეს არის ასე პირობითად რომ ვთქვა, არჩილ ჯორჯაძის ფრთა, აქ არის თედო სახოკია, აქ არის გიორგი ლასხიშვილი, აქ არის შემდეგ გამოეყოფა რევაზ გაბაშვილი და სხვები, ესენი არიან სოციალისტ ფედერალისტები, რომლებმაც სცადეს და ეს მათ პრესაში არის ასახული, ეს არის ცნობის ფურცელი გაზეთი, ეს არის ჟურნალი მოამბე, რომელიც 90-იან წლებში ეს მედია იყო ლიბერალური დემოკრატიული, მაგრამ ტრანსფორმაცია განიცადა და არსებითად ეს პარტია ამ ორი გამოცემის გარშემო გაერთიანდა და ჩამოყალიბდა ამ ორი პერიოდული გამოცემის გარშემო. გიორგი ლასხიშვილი ამბობს, რომ ჩვენ ჩამოვაყალიბოთ ჯგუფიო ქართველი ინტელიგენციისა, რომელსაც სურდა ეროვნული იდეა აეღო ივერიიდან და ამ ჯგუფიდან თერგდალეულებისგან და სოციალური ახალი ჯგუფიდან, კვალიდან, ანუ სინთეზი სწავლის. და არის მესამე ჯგუფი, ჯგუფი ბოლშევიკებისა, რომელთა პოლიტიკური, ასე ვთქვათ, სწრაფვა და მსოფლმხედველობა არის გამოხატული, ვთქვათ, ფილიპე მახარაძის ასეთ სიტყვებში: ჩვენთვის ნაციონალური კულტურა არ არსებობს, ნაციონალურ ენას მხოლოდ პირობითი და წარმავალი მნიშვნელობა აქვს, ხოლო რაც შეეხება ნაციონალურ ზნე-ჩვეულებებს და ცხოვრების წესს, ისინი მხოლოდ კონსერვატორების გამომხატველია და უნდა დავიწყოთ. აი ეს არის, აი ეს პოლიტიკურ სივრცეზე ეს იდეოლოგიები ეჯახება ერთმანეთს და ამას ასახავს კიდევაც და თვითონაც ქმნის იმდროინდელი ქართული პრესა. რა განწყობილებები გამოიწვია ამ საზოგადოებაში? აი ორი ციტატა, ასევე ერთი გერონტი ჩიქოძისა და მეორე არჩილ ჯორჯაძის. გერონტი ჩიქოძე თავის მოგონებებში ერთ საინტერესო ფაქტს იხსენებს თავისი ბიოგრაფიიდან. სწავლობდა ქუთაისის რეალურ სასწავლებელში, ასეთი სასწავლებელი იყო და ამ დროსო ბათუმში იყვნენ მოსწავლე სოციალ-დემოკრატები, მარქსისტები და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მოგვეწვია ისინი და კამათი გავიმართა და მოვიწვიეთ ის მათ საკუთარი ჟურნალის კონდაცო, ხელნაწერი ჟურნალი. და მათ წაგვიკითხეს, რომ მოხსენებაო კლასთა ბრძოლის შესახებ, მარქსისტული იდეოლოგია და ასე შემდეგ და მეო შევეცადეო, რომ მათ შევდავებოდი ქართული ეროვნული კულტურის პოზიციებიდან, მაგრამ სწრაფად დავმარცხდი, ვინაიდან მათ აღმოაჩნდათ ძლიერი, არსებითად დაუძლეველი მოკავშირე, დროის სული, დროის სულისკვეთება. აი ეს დროის სულისკვეთება, ეს მარქსიზმი მოდის პოპულარული იდეებით, პოპულარული ლოზუნგებით, ის არის ევროპიდან მოდის, მოცული არის რუსეთი, ანუ ეს არის ისეთი ნაკადი, რომლის დამარცხება და წინ აღდგომა არის ფაქტობრივად შეუძლებელი ხდება. და მათ ყავდათ აი ეს ყველაზე ძლიერი მოკავშირე, ეს არის დროის სულისკვეთება და დროის სული. შედეგად მივიღეთ ის, რასაც აი არჩილ ჯორჯაძე ამბობს: თუ თქვენ იმდენად გულუბრყვილო ბრძანდებით, რომ ქართველობა არც გეთაკილებათ, არც გეზიზღებათ, იცოდეთ, შავრაზმელთა გუნდში უნდა ჩაირიცხოთ, ნაციონალისტის სამარცხვინო სახელი უნდა ატაროთ და წყვდიადი და ბნელეთი იქნება მაშინ თქვენი ხვედრი. და თუ გამოხვედით მოედანზე და შეძახეთ გულში ხელის ჩატმით ამხანაგებო წარსული ძულს აწმყო მეზიზღება, იცოდეთ, თქვენი მომავალი არის უზრუნველყოფილი, შარავანდებით შეიმკობა თქვენი კოსმოპოლიტური გვამი და ქუჩაზე გავლის დროს თქვენზე თითს მიათითებენ, ნუ ტექსტი სეულია, და იტყვიან, რომ აი ჩვენი მხსნელი, აი თავისუფლების მოციქული და შავრაზმელ ნაციონალისტთა ამოკვდები. აი ეს არის აი მედიის მიერ და ეს არის აი ფსიქოლოგიური ატმოსფერო, პოლიტიკური საზოგადოებრივი ატმოსფერო, რომელსაც ვიმეორებ, რომელსაც ასახავს მედიის იმდროინდელი ქართული პრესა და რომელსაც თვითონაც ქმნის ეს ურთიერთ გამსაზღვრელია მოხსენები. აი ესეთ ვითარებაში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პერმანენტულად მიმდინარეობს შეტევა ილია ჭავჭავაძეზე, თერგდალეულთა იდეოლოგიაზე და კონკრეტულად ილია ჭავჭავაძეზე.
აი 1917-ში მოგხსენებათ ილიას კვლელობა მოხდა, საშინელი ტრაგედია, მაგრამ ეს არ ყოფილა ესეთი სპონტანური აქტი, ეს მზადდებოდა. 900-იანი წლებიდან იწყება ნამდვილი ტერორი. აი რასაც ჩვენ დღეს შავ პიარს ვეძახით ილია ჭავჭავაძის წინააღმდეგ და ეს ხდება პრესის მეშვეობით, განსაკუთრებით კვალი აკეთებს ამას და განსაკუთრებით ჟურნალი მოგზაური. მათ მოძებნეს ძალიან ცუდი თავისთავად, მაგრამ ძალიან ჭკვიანური ფორმულა, როგორ ებრძოლათ ილია ჭავჭავაძის წინააღმდეგ. არ ეხებიან მის მხატვრულ შემოქმედებას, არ ეკრიტიკებენ, იმიტომ რომ ეს დამაჯერებელი ვერ იქნება. ამიტომ ამბობენ ასეთ რამეს, აი წერლობაში ის რას ამბობს და სინამდვილეში გლეხების მწამებელი ტანჯველი სისხლის სმელი სასტიკი მემამულე რომ ასეთი რამე არ ახსოვს მას კარტს რო ასეთისა და ასე შემდეგ და მე ამას რეფრენად გასდევს პათეტიკური შეძახილი ნუ თუ კაკო ყაჩაღის და გლახის ნაამბობის ავტორი სად არის ნამდვილი ილია ჭავჭავაძე ესე იგი ეს მხატვრულ ტექსტებში არის ფარისეველი სინამდვილეში ასეთია და ეს არის ასე ვთქვათ PR მოდელი რომლითაც ძალიან ეფექტურად ებრძვია აი ესეთ შემთხვევაში ილია ჭავჭავაძემ გადადგა ორი ისეთი ნაბიჯი რომელიც ცოტა არ იყოს თავგანწირი, ცოტა სასოწარკვეთილი ადამიანის ნაბიჯს გავს. ილია ჭავჭავაძე ძალიან კარგად ხედავდა რა ტენდენციები და რა ძალის წინაშე აღმოჩნდა ის. პირველი ნაბიჯი მან გადადგა 1897 წელს, როდესაც გადაწყვიტა რომ თავისი გაზეთი ივერია გადაეპარებინა, გადაეცა ნოე ჟორდანოვისთვის. მან დაინახა ეს ახალი ძალა და დაინახა საზოგადოებაში შენიშნა, როგორი ვიზუალობის ასე ვთქვათ ძალა აღმოაჩნდა ამ შეხედულებას და მან გადაწყვიტა რომ შეერჩია ისეთი ადამიანი რომელიც ჩერესეთი ევროპული მარქსიზმის იდეოლოგი იყო ევროპული მარქსიზმის ამას ნოე ჟორდანია საგანგებოდ ამბობს თავის მემუარებში ნეო რუსულ მარქსიზმის ბარბაროსობისკენ მივხვდით დავინახეო და ამიტომ მან ევროპეიზაციის მაგისტრალურ ხაზს ნოე ჟორდანია ამ თვალსაზრისით არსდება ამ ფარგლებში ექცევა და მან დაინახა რომ აქ არის მაინც რაღაცა ეროვნული მუხტი და სპეციალურად შეხვდა და შეხვდა ძალიან უცნაური ერთი შეხედვით წინადადებით რომ მე შენ გადმოგცე ივერიას რედაქტორის სრული უფლებებით. წყაროებში საკმე სამწუხაროდ არ ჩანს ის იტოვებდა თუ არა გამომცემლის უფლებებს. ივერიას რედაქტორიც არის და გამომცემელიც. არ ჩანს ეს. მაგრამ მე შენ გადმოგცემ სრული უფლებებით რედაქტორისა, ოღონდ მე თუ ჩვენი აზრები ძალიან დაშორდა ერთმანეთს, ასე შემთხვევაში მე უნდა გქონდეს უფლება რომ გამოვაქვეყნო ჩემი თვალსაზრის. და ნოე ჟორდანიამ ამაზე საკმაოდ თავაზიანი, მაგრამ უარი უთხრა. უარი უთხრა, იმიტომ რომ მათ აქვთ უკვე კვალი, სადაც ბეჭდავენ და როგორც ჩანს ჟორდანიამ უნდა უკვე იცოდა რომ ცოტა ხნის შემდეგ მისთვის მთლიანად უნდა გადაეცათ კვალი. და ეს კვალი სხვათაშორის არის პირველი ლეგალური მარქსისტული პერიოდული გამოცემა რუსეთის იმპერიაში. პირველი ლეგალური პერიოდული გამოცემა და უარი უთხრა. და მეორე ნაბიჯი ილია ჭავჭავაძის. ილია ჭავჭავაძე საერთოდ მიიჩნევდა, რომ საქართველოში პარტიების წარმოშობა იყო ნაადრევი და ის დაშლიდა საზოგადოებას და დააპირისპირებდა ერთმანეთთან. ასე მიიჩნევდა. ნუ რაც არსებითად მოხდა კიდეც, მაგრამ ეს ის პროცესია, რომელსაც ვერაფერი ვერ შეაჩერებდა. და მან გადადგა ის მენანის მოჩვენება შეიძლება ვცდები, ეს განწირული ნაბიჯი, მას სადაც თვითონ შეეხნა პარტია. და დაებალანსებინა, ასე ვთქვათ, ეს მედია სივრცე თავისი საკუთარი გამოცემით, იმიტომ რომ ამ დროს ივერია უკვე მას გადაცემული აქვს ხვისთვის. ჯერ ალექსანდრე სარაჯიშვილს გადასცა, მერე იმან გადასცა გრიგოლ ტეფშიძეს, მერე იმან გადასცა ფილიპე გოგიჩაიშვილს და როდესაც ილია ჭავჭავაძემ თავისი ცნობილი პოლემიკური წერილი ნუ თუ დაბეჭდა, ეს არის დაწერა და უნდა გამოქვეყნება ეს თავს ეს ეკამათება რომ ეს არ არის სასტიკი და არ ღვევს არგუმენტებით იმ ფაქტებს რომელსაც აბრალებენ როგორ აწამებს საგურამოელ გლეხებს და სამთარში კოკა როგორ ჩამოაქცია თავზე და მე ეს კაცი როგორ მოხვდა და საშინაგებ და ივერიაში რომ მიიტანა ივერიამ ის არ დაბეჭდა ჯერ არ დაბეჭდა და მე ფილიპე გოგიჩაიშვილი ამ დროს არაჩვეულებრივი ადამიანი რედაქტორი
ეს არის მეცნიერული ეკონომიკის ფუძემდებელი საქართველოში და უნივერსიტეტის ერთ-ერთი დამფუძნებელი ჯგუფის წევრი და ილია ჭავჭავაძე შეხოთაშორის მე ზოგი წყაროს მიხედვით თავისი ანდერძის ერთ-ერთი შემსრულებლად დაასახელა ფილიპე გოგიჩაიშვილი მიუხედავად იმისა რომ ძალიან აწყენი იყო მაგრამ ცოტა სხვაგან წავედი დამატებით ფურცლად ჩადო მე თავს ასე იმართლებდა რომ საკმარისი იყო დამებეჭდა რომ მუშები გაფრთხილებას გამოაცხადებდნენ. აი ესეთი განწყობა იყო ილია ჭავჭავაძის მიმართ. ცალკე ფურცლად და დაურთო საბედისწერო მისთვის ამან ილიას განრისხება გამოიწვია. ბოლო თქმა დაურთო რომ ნუ თუ ეს მართალია. ნუ თუ გლახის ამბობის ავტორი ამას წერს და თვითონ უნდა გამოვიდეს ილია და გააბათილოს ეს ყველაფერი ეს ძალიან ეწყინა. აი ესეთი ვითარებაა. 1900 და ისეთი გარემო შექმნეს ილია ჭავჭავაძის გარშემო რომ 1902 წელს ნაძალადევში დაარსდა ბიბლიოთეკა, მუშათა ბიბლიოთეკა გაეხარდა ძალიან ილია ჭავჭავაძეს რო წაიკითხა და გახსნაზე წავიდა. და წავიდა და დასრულდა ეს მისი მისვლა იმით რომ იქ მეტნაკლებად გონიერი ადამიანები ვინც აღმოჩნდა, ალყა შემოარტყეს, ისე გამოიყვანეს, ეპოჩი ჩასვეს და მეტყვეს უთხრეს რომ სასტრაფებ გამოშორდი აკალობას. იმიტომ რომ აგრესია წამოვიდა. აი ასეთი ვითარება არის და ასეთ პირობებში ილია ჭავჭავაძემ გადაწყვიტა საკუთარი ეროვნული დემოკრატიული მიმართულების გაზეთის დაარსება გიორგი გვაზავასთან ექვთიმე თაყაიშვილი მოსული ახალგაზრდა ექვთიმე თაყაიშვილი ასე ქვია ქართულ ავტონომიის და კონსტიტუციურ დემოკრატიული პარტია დაიწერა წესდებაც მაგრამ ნუ ილიას უკვე აღარც ენერგია ჰქონდა ჯანმრთელობას ხელშუშიდა და მან ეს ვერ განა არის ერთი გაზეთი თემი 1910-იან წლებში სამი წლის განმავლობაში ერთგვარი ოაზისი გრიგოლ დიასამიძის გაზეთი ლიბერალურ დემოკრატიული მიმართულების რომელიც ცდილობს შეინარჩუნოს ეს ტრადიცია 19 საუკუნის ქართული პრესისა კითხველებს ყავს მაგრამ მას არავით არ ისე გავლენა საზოგადოებრივ აზრზე და განწყობებზე რომ მოახდინოს ეს არ შეიძლება აი ასეთი ვითარება აი ნოე ჟორდანია ჩაება ილია ჭავჭავაძის წინააღმდეგ განმარტულა მე წაგიკითხავთ ნოე ჟორდანიას ერთ-ერთი ტექსტიდან ფრაზასა და ეს არის უკვე დამახასიათებელი, აი ვაკქანალი ან ნამდვილი რასაც ქვია, აი ეს არის ილია ჭავჭავაძის წინააღმდეგ და ჩაერთო ნოე ჟორდანია. ქართული პრესა ერთიანად გათახსირებულია, ეს არის ნოე ჟორდანიას სიტყვები. როგორც გონებრივად, ისე ზნეობრივად. იმას აღარავითარი უმაღლესი იდეალი არ იტაცებს, არ აღაფრთოვანებს და წვრილმან უმნიშვნელო რამეებშია გართული. თავდაღმართში სწრაფად ეშვება და სამარის ქართულ ახლოვდება. ხოლო ქართული პრესის ეს გათახსირება არის შედეგი ილია ჭავჭავაძის მოღვაწეობისა. ილია ჭავჭავაძისა, რომელიც სათავეში ჩაუდგა კონსერვატორთა ჯგუფს, დააარსა გაზეთი იერია და ქართული პრესა განვითარების უმდაბლეს საფეხურამდე ჩამოაყვეიტა. რეაქციონერი ილია ჭავჭავაძისა და მისი იერიის წყალობით ქართულმა პრესამ თავისი ხელით გაიკეთა კუბო, ჩავიდა შიგ, გულხელი დაიკრიფა და ახლა მხოლოდ წესის აგებას და დასამარებას ელის. აი ამ ფორმით ჩაება ნოე ჟორდანია ამ ბრძოლაში ილია ჭავჭავაძის წინააღმდეგ. 1910-იან წლებში უკვე ჩნდება ეროვნული დემოკრატიული პრესა, განსაკუთრებით საინტერესო არის ეს ხან ჟურნალი, ხან გაზეთი „კლდე“, რომელსაც რევაზ გაბაშვილი რედაქტორობს და ეგ არის შალვა ამირეჯიბი და სხვები ეროვნული, მაგრამ ეს არის პოლიტიკური ჯგუფი ჯერჯერობით, იმიტომ რომ როგორც პარტია ის 1917 წელს ჩამოყალიბდა და არის საკმაოდ ძლიერი შემაკადი. ამ პრესაში. ასე შეხვდა ესეთი ქაოტურ მდგომარეობაში, დაპირისპირების ფონზე, ძალიან ამღრეულ სიტუაციაში. ასე შეხვდა ქართული პრესა 1918 წელს, როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობა გამოცხადდა და იმ სამი წლის განმავლობაში სამწუხაროდ საქართველოს ხელისუფლებამ ვერ შეძლო ისეთი მედიის, ისეთი პრესის შექმნა, რომელიც გამკლავდებოდა დროის გამოწვევებს. აი ერთ მაგალითს გეტყვით, ცენტრალური გაზეთი იყო საქართველოს რესპუბლიკა, რომელიც ძირითადად იყო ინფორმაციული ხასიათის. აი ანალიტიკა არის ძალიან ცოტა, უმნიშვნელო. და ახლა ვისაც ჟურნალისტიკას ერთისთან საქმე აქვს, იმან ძალიან კარგად ისის, რომ ინფორმაცია ეს ჟურნალისტიკის ერთი მხარე არის, საჭირო ანალიზი, საჭირო არის პრობლემების ანალიზი, თვალსაზრისების ჩამოყალიბება, ახალი იდეების წარმოშობა და ასე მათი შეჭრა, ასე შემდეგ. აი და გამოწყვეტილ დარტყმებს განიცდიდა როგორც ხელისუფლება, ისე მისი მხარდამჭერი პრესა, სახელმწიფოებრივად მოაზროვნე პრესა, განუწყვეტილ დარტყმებს განიცდიდა ბოლშევიკური პრესისაგან, რომელიც ეწეოდა ძირგამომთრებს.
საინფორმაციო და იდეოლოგიურ საქმიანობაზე. აი ეს იყო ინფორმაციული დივერსია სახელმწიფოს წინააღმდეგ. მაგრამ ღებულობდა დარტყმას მარჯვნიდანაც. ეს არის ეროვნული დემოკრატიული პრესა, რომელიც ასევე ერთვის თავრობას. Ну, ეგრეთ როგორ ძალიან კაცრად აკრიტიკებს, შეიძლება უზომოდ კაცრადაც კი, იმიტომ რომ არ მოსწონს მისი უნარიანობა, არ მოსწონს მისი მოქმედებები, ბრალს ხდებს ნაკლებ პატრიოტიზმში, სახელმწიფოებრივ აზროვნებაში და ასე შემდეგ. აი, აქამდე პრინციპში 1921 წლამდე ტრანსფორმაციებს კი განიცდის პრესა, მაგრამ ეს განვითარების ბუნებრივი გზა არის. განვითარების ბუნებრივი გზა არის. Ну, პარტიები ჩნდება და ну, ახალი სიტუაცია იქნება, ჯობდა მიმართულებით ასულიყო, ამ მიმართულებით, მაგრამ აქ გარედან ზემოქმედება არა. 21 წლიდან, როდესაც ხდება საქართველოს ბოლშევიზაცია, პრესა მთლიანად ექცევა ბოლშევიკური ხელისუფლების მარცხებში და იქცევა ბოლშევიზმის, ასე ვთქვათ, რეპრესიული სასტიკი, არა ადამიანური, რეპრესიის ნაწილად, რეპრესიული მანქანის ნაწილად და მის ინსტრუმენტად. ცოტა ხანს სუნთქავს. იქ ძალიან საინტერესო შენაკადია ლიტერატურული პრესისაც ცისფერყანწელების განსაკუთრებით. ცოტა ხანს სუნთქავს, სხვაშორის ცნობილია, რომ 24 წლამდე საქართველოში ბოლშევიკურ საქართველოში 26 მაისს აღნიშნავდნენ და იმპერიების საფლავზე გვირგვინებიც მიჰქონდათ. აი 24 წლის აჯანყების შემდეგ თქვენ გული მოგიკვდებათ იმდროინდელი პრესას რომ გადახედოთ, აი როგორი არა ადამიანური და სასტიკია და მთელი გვერდებია სავსე მონანიებები. ესენი არიან ყოფილი ფედერალისტები, ყოფილი ეროვნული დემოკრატები, ყოფილი ესერები. მონანიებები, აი წალეკილია პირდაპირ პრესის ფურცლები, აი ამას აკეთებს მედია. და სხვათა შორის მე ამავე წლიდან მეთქვა ის რომ აი ეს იმდენად ძლიერი იყო აი სოციალური თემატიკა და იმდენად პოპულარული გახდა საზოგადოებაში მარქსიზმი თავისი ასე ვთქვათ აი ლოზუნგებითა და დაპირებებით, რომ როდესაც საქართველოში პირველი არჩევნები ჩატარდა 1918 წელს, მაშინ პარლამენტში იყო 130 ადგილი და 109 ადგილი აი ეს სოციალ-დემოკრატია მხოლოდ 8 ადგილი ეროვნულ დემოკრატებმა, 8 ფედერალისტებმა და მე მგონი 5-ია დარჩენილი რევოლუციონერებმა, ესერებმა, ეწოდებულმა ესერებმა. აი ეს იყო აი პრესის მათ შორის პრესის მუშაობის შედეგი. ამის შემდეგ სტალინის პირობითად რომ ვთქვათ, სტალინის პერიოდში და მისი გარდაცვალებიდან ცოტა ხანშიც კლიანად არის ინსტრუმენტი მისი ტრიბუნა და ეწევა რას მართველი პარტიის ინფორმაციულ და იდეოლოგიურ უზრუნველყოფას. სტალინის გარდაცვალების შემდეგ იწყება ძალიან საინტერესო ტენდენცია და მე ამ ტენდენციაზე უნდა შევჩერდე საგანგებოდ. მე გადავახტე იქ რამე განსაკუთრებული არაფერი. აი პარტიის ისტორია რაც არის, მედიის ისტორია არის ეს ზუსტად მიხვდება. მისი ინსტრუმენტია. 60-იანი წლებიდან ეგრეთ წოდებული ხრუშჩოვის ოქტეპელი ახლა რო ამბობენ შინს რო ამოუშვი პუტინიდან უკან რაღაც ჩააბრუნებო, აი ხრუშჩოვმა ამოაყოფინა თავი და მერე შვედის წარმატებით ჩააბრუნა უკან, მაგრამ რაღაც სივრცე გაიხსნა. მაგრამ აი მოტეპელის პოლიტიკამ და მანამდე სტალინის კულტის კრიტიკამ გამოიწვია ერთი ძალიან კარგი რამ და საინტერესო რამ, ეს იყო კომუნისტური იდეოლოგიის дискредитация და კრახისკენ მისი წასვლა. ანუ საზოგადოებამ დაინახა რომ ეს არ არის ისეთი მონოლითური იდეოლოგია და ეჭვი შეეპარა კომუნისტური იდეალების რეალობაში. და ამან წარმოშვა საკუთრივ ქართულ მედიაში ერთი ძალიან საინტერესო ტენდენცია. მე ამას მინდა ხაზი გაუსვა და ეს საგანგებოდ შევჩერდე ამ საკითხზე, იმიტომ რომ ჩვენი პრესის ისტორიის ეს ამ მონაკვეთზე ესეთი აგრესია, როგორც აი ზოგადად საბჭოთა პრესაზე და სრულებით არ არის გათვალისწინებული ის ტენდენცია, ის მიმართულება, რომელზეც მე ახლა მინდა თქვენი ყურადღება გამოვახვიოთ. აი ამ იდეოლოგიური და პარტიული კრიზისის, როგორც იდეების კრიზისის პერიოდში ქართულ პრესაში ნელ-ნელა იღვიძებს და თავის დროზე დამარცხებული, მაგრამ როგორც ჩანს ის განადგურებული არ იყო, ასე დაკონსერვებული იყო, ეს არის მედიის კულტურტრეგერული ფუნქცია, ის კულტურის გამავრცელებლის ფუნქცია.
და 60-იანი წლებიდან იწყება ძალიან საინტერესო პროცესი ერთდროულად პრესაშიც, ტელევიზიაშიც და რადიოშიც. მე ამას დავარქმევდი ასეთი სანდრო ცირეკიძის მიერ ჯერ კიდე 1920-იან წლებში არის ძალიან საინტერესო მეტაფორა მოწერილი ორსახოვანი, ორსახიანი იანუსი. სანდრო ცირეკიძე ამას იყენებს პროზისა და ლიტერატურა როგორც ორსახიანი იანუსი, იანუსი პროზა პოეზია. მე ტიციან ტაბიძემ გამოიყენა ეს მეტაფორა და სხვაგანაც შეხვედრია. ტიციან ტაბიძე იყენებს როგორც ქართული კულტურა როგორც ორსახიანი იანუსი აღმოსავლეთისკენ და დასავლეთისკენ და ასე შემდეგ. აი ეს ამ მეტაფორის გამოყენება შეიძლება. ახლაც ეს არის ორსახიანი იანუსი. ერთი მხრივ ის რჩება პარტიის ინსტრუმენტად და მისი იდეოლოგიის პოპულარიზატორად და ინფორმაციით უზრუნველყოფს და იდეოლოგიურად უზრუნველყოფს პოლიტიკურ სისტემას და მეორე სახით ის იწყებს ქართული კულტურის პოპულარიზაციას. ამის საილუსტრაციო ეს რომ ისე არ გამოვიდეს ჰაერში ნათქვამა და ამას დასაბუთება ჭირდება განსაკუთრებით ახალგაზრდებში. იმიტომ რომ ეს არის ბნელი და წვდიადი, ხო? ჰაგიოგრაფის თვალით დანახული მედია, სადაც არის ჰაგიოგრაფია არის დიდებული ლიტერატურა, მაგრამ აქვს თავისი ჟანრობრივი სპეციფიკა, იქ კეთილია, ბოროტი ბოროტია. აი ისტორიას ჰაგიოგრაფიის თვალით და კალმით ვერ შევეხებით, იმიტომ რომ ისტორია უფრო რთულია და ნეგატივში შეიძლება პოზიტივი დაინახო, ამპირიკი და ასე შემდეგ. აი ორ სახეობა იანუს. ერთი მხრივ არის უნივერსიტეტის პროფესორი არის თათია შავანაძე, რომელიც ძალიან საინტერესო ნაშრომი დაწერა ქართული რადიოს ისტორიაზე, როგორც მონაგრაფია. კარგი ნაშრომი, დისერტაცია და მე თათე ჩემი მეგობარი არის, არაჩვეულებრივი არის. ყველა ვარიანტში წავეკითხავდი მე ამ ნაშრომს, მაგრამ ოპონენტობა მე რკოდა, ამიტომ სკრუპულოზურად წავეკითხე. აი მე მაქვს ამოწერილი 1960-70-იანი წლების რადიოში ციკლები და რუბრიკები. ეს არ არის გადაცემები, ერთეული გადაცემები. ეს არის ციკლები და რუბრიკები, რომლებიც პერიოდულად წლების ზოგიერთი ათეული წლების განმავლობაში გრძელდება და ყოველკვირეულად გადის რადიო ეთერში. ერთი მხრივ აი იანუსის ერთი სახე, ციკლები და რუბრიკები. შენ მშობლიურო პარტია დებატონი. არტ კონფერენცია და ჩვენ დებატონი. ლენინური გაკვეთილები. ზოგიერთი ძალიან მომწონს, მაგალითად, მათ ნახეს ლენინ. ვიღაც ტიპმა სადღაც ქუჩაში პეტროგრადში სადღაც დაინახა მიტინგზე და ან ნახა ან არა ეს ერთი ჯერ ეს ერთი და ასეთ ადამიანებს ეძებენ და აკეთებენ გადაცემებს მათ ნახეს ლენინ. მოხერხეს თავის სადღაც. მუშა შემქმნელი და გამგებელი. მე არის ერთი ციკლი გადაცემებისა, რომელიც პერიოდულად მედის, ნუ გადასარევი პირდაპირ. აი ნახეთ გზენსაც სათაური რეაქ. ა ბოლომდე აღმოფხრათ კერძო მესაკუთრული და სოციალიზმისთვის სხვა უცხო ტენდენციები. აი ეს ციკლი არის გადაცემებისა. წინა საგრელობო ტრიბუნა, საოქტომბრო შრომით ვახტზე, საგრელობო ვახტზე, კომუნიზმის შუქურები, კომუნიზმის ფორპოსტები, დამახასიათებელია მებრძოლი განწყობილი, პლაცდარმები, ფორპოსტები, ჩემობათ ვახტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ეს განუწყვეტლი მიდის. მეორე მხრივ, აი იანუსის მეორე სახე. ციკლები და რუბრიკები, ნაწის ჩამოთვლით შორსადობას. ქართული სალიტერატურო ენის სიწმინდისათვის. უკეთ ვასწავლოთ მოზარდებს მშობლიური ლიტერატურა, ქართული კლასიკური მწერლობა, ქართული პოეზიის საგანძური, საქართველოს ისტორიის ქრონიკები, ვახტანგ ჭელიძეს მეკავდა ეს გადაცემები. რას მოგვითხრობს ქართლის ცხოვრება, საქართველოს ისტორია, გმირები და მოვლენები, უნიკალური ქართული ძეგლები, ერთდროულად არის ეს ცხოვრება. ქართული ხალხური სიმღერების გაკვეთილი, სამშობლო განამარტო ლამაზი მთებია, სოლომონ ხუციშვილს. მე ესეთი მთხრობელი შეათად მინახავს ცხოვრებაში, აღარ არის. ასკანდაცვილი. ციგნის სამყაროში მოგზაურობით, ცოდნის სამყაროში და ასე შემდეგ. 1961 წელს ვაჟებს შავილას 100 წლის დაბადებიდან 100 წლის იუბილე გადაიხადეს. მე ჩამოვთვლი 10 დღის განმავლობაში რა გადაცემები გავიდა რადიოში. ანალოგიური ვითარება ტელევიზიაში და პრესაში. ანალოგიური ვითარება. ვინმე თუ დარწმუნება უნდა, აგერ ელდარ ბერის ციგნი ტელევიზიის ისტორია ნახავს ანალოგიური სურათი. თუ ვინმე შეეპარება რამეში რჩევას მიცემ. არსებობდა ასეთი გაზეთი, ლაპარაკობს და უჩვენებს თბილისს. ეხლა თავისი დიზაინით და იმით მერტყა შეინახოს, მაგრამ როგორც ფაქტი
საინტერესოა, საჯარო ბიბლიოთეკაში არის კომპლექტები, სადაც პარასკევებით გამოდიოდა, იბეჭდებოდა მომავალი კვირის რადიო და ტელე პროგრამები. ქრონომეტრაჟი შეუძლიათ დაგნერდა თავდოს. კულტურას რა ადგილი ეთმობა, პროპაგანდას რა ადგილი ეთმობა და ძალიან უცნაურ სურათს წააწყებ. 10 დღის განმავლობაში რა გადაცემები გავიდა ვაჟებ შაველაძე. პირველი რადიო დადგმა ალუ და ქეთელაური. მეორე ლიტერატურული გადაცემა მოგონებელი ვაჟებ შაველაძე პირველი ნაწილი. მესამე სოლომონ ყუბანიშვილის საუბარი ვაჟებ შაველაძის ცხოვრება. მეოთხე ვაჟებ შაველაძე და ხალხური ზეპირსიტყვიერება. მეხუთე ლიტერატურული გადაცემა მოგონებანი ვაჟებ შაველაძე ნაწილი მეორე. მეექვსე შალვა მშველიძე სიმფონიური პოემა ზვიადაური. მეშვიდე თეატრი მიკროფონთან ვაჟებ შაველაძის ბახტრიონი. მერვე ლიტერატურული გადაცემა ვაჟებ შაველაძის ლირიკა. მეცხრე ლიტერატურული გადაცემა ვაჟებ შაველაძის მოთხრობები. მეათე საუბარი ვაჟებ შაველაძის შემოქმედება. მე-11 რადიო დადგმა გველის მჭამელი. მე-12 ლიტერატურული გადაცემა მეტაფორული მეტყველების დიდოსტატი. მე-13 შალვა მშველიძე სიმფონიური პოემა მინდია. მე-14 კონცერტის საუბარი ვაჟებ შაველაძა და მუსიკა. ლიტერატურული გადაცემა ვაჟებ შაველაძისადმი მიძღვნილი ლექსები. მე-16 ქართული ხალხური სიმღერები ვაჟებ შაველაძის ტექსტებზე. მე-17 საიუბილეო ტრანსლაცია სპორტის სასახლიდან. ასე აღნიშნება ილია ჭავჭავაძის იუბილე, აკაკი წერეთლის იუბილე. ცნობილი 1976 წელს საერთაშორისო მასშტაბით აღნიშნეს შოთა რუსთველის 800 წლისთავი. ეს შუქდება. ეს შუქდება, ამას ყავს მაყურებელი, ამას ყავს მსმენელი, ამას ყავს მკითხველი. და ეს ზემოქმედებს ცნობიერებაზე, ეს ქმნის გარკვეულ ამინს. ეხლა მე 19 საუკუნის ჟურნალისტის სპეციალისტი ვარ, ამას ვასწავლე, მაგრამ სიტყვა მოიტანა და ერთხელ ასეთ რამებზე ვისაუბრე და ერთმა ძალიან გონიერმა და თავისი ასაკის ყოლობაზე განათლებულმა ახალგაზრდამ, ჩემ დამიკეთილად განწყობილმა, რისთვისაც ფოთაშორის დაგვიანებულ მადლობას მოახსენებ. თავისი ახალგაზრდული პირდაპირობით მითხრა, ბატონო თამაშ, თქვენ იმ დროის ნოსტალგია გაქვთ. ახალგაზრდული პირდაპირობით. ეხლა თავისი ბავშვობის და ახალგაზრდობის მიმართ ნოსტალგია არის ბუნებრივი და ადამიანური. იმ დროის მიმართ არ აქვს. არც შეიძლება მქონდეს, როდესაც არის ესეთი პარტიული აზრის დიქტატურა, როდესაც თავისუფლება არის არათუ შეძლებული, არ არსებობს, როდესაც ადამიანს ფასი არ ადებს, არ აქვს ფასი ადამიანს და მის აზრს და მის პოზიციას და მის უფლებებს. როდესაც ანეკდოტებში თუ და ჩემ დროს შეიძლებოდა და უფრო ადრე ანეკდოტებისთვის ხვრეტდნენ ადამიანებს, ზოგს ხვრეტდნენ, იმიტომ რომ ჩაკეტილი იყო და ანეკდოტებს არ ხვრეტდნენ, ანუ საშინელები სისტემა. არა ადამიანური, ეს ანტიდემოკრატიული რბილად არის ნათქვამი, ანტიადამიანური სისტემა, სადაც აი თქვა დაუშვათ პოეტის წიგს არ გამოუცემდნენ, პოეტის წიგს არ გამოუცემდნენ, თუ პარტიაზე ან რომელიმე მის ბელადზე ლექსებს არ დაწერდა და მერე ამას პარავოს თუ ლოკომოტივს თუ რაღაცას ეძახდა. შეუძლებელია ასეთი დროის მიმართ კონდეს ნოსტალგია, შეუძლებელია, მაგრამ არის მეორე მხარე საკითხისა და ამ მეორე მხარესაც მინდა ყურადღება გავამახვილო. კერძოდ რა, ეხლა მე დაახლოებით 30 წელია ერთ ადამიანს ვუტრიალებ. ეს არის დიმიტრი ყიფიანი. დაახლოებით 30 წელია. და ზოგიერთია ჩემი ახლობელი მეუბნება კიდევ რაც რა ამბავია. რა ამბავია. მაგრამ უნდა მოგახსენოთ, რომ ეს ძალიან ცოტა. ეს არის უნიკალური ადამიანი, უნიკალური ადამიანი, რომელსაც ჰქონდა უკიდურესად გამახვილებული შეგრძნება დროის გამოწვევებისა, საჭიროებებისა და ამას გარდა მას ჰქონდა სრულიად ფანტასტიკური უნარი მომავლის ხედვისა. მომავლის ხედვისა და აკაკი წერეთელს აქვს ისეთ საქმეს წარმოიწყებდა, რომ ვაქილიკები ქილიკობდით ჩვენთვისო და მერე 10-20 წლის მერე აღმოჩნდებოდა, რომ რა დროზე მიხვდა ამას, რა დაგჭირდებოდა მომავალში. ეს უცნაური ადამიანია და რაც მთავარია, ის სვამს იდეებს, ის სრულიად ეს მეცნიერულად ჩემი აზრი არის, მეცნიერულად სერიოზული მეცნიერი, ის არის საქართველოსი პოლიტიკური პრაგმატიზმი, მე-19 საუკუნის საქართველოსი პოლიტიკური პრაგმატიზმის ფუძემდებელი 1840-იან წლებში, პოლიტიკური რომანტიზმის უკანასკნელი წა. და სვამს იდეებს და აყალიბებს მოსაზრებებს, რომლებსაც მე თერგდალეულები ავითარებენ კონცეპტუალურ დონეზე, მაგრამ ამას სვამს მაშინ, როდესაც ეს თერგდალეულები, ეს ჩვენი დიდი თაობა ცხადია, ან გიმნაზიაში სწავლობდნენ და ან არც იყვნენ გიმნაზიის ასაკის. ეს ეხება ისტორიასთან მიმართებასაც. 50-იან წლებში
ზოგჯერ ერთ აბზაცში, ზოგჯერ რამდენიმე გვერდზე, ის აკალიბებს ისტორიისადმი ისეთ მიმართებას, რომელსაც მე აგრძელებენ, ავითარებენ კონცეპტუალურ დონეზე ამუშავებენ თერდაულები, განსაკუთრებით ილია ჭავჭავაძე და მე ილია ჭავჭავაძის ის უნიკალური თვალსაზრისი და პოზიცია, რომ ეს ისტორიასთან კავშირის ფორმა და ხარისხი განსაზღვრავს ერის ერთ-ერთი განსაზღვრელი ნიშანია ერის სიცოცხლის უნარიანობისა და მოქმედების უნარიანობისა. ეს დამაბირგვინებელი, მაგრამ ისტორიის მიმართებებს ისტორიისადმი აყალიბებს 50-იან წლებში. კერძოდ, ამბობს, რომ ისტორია ჩაკეტილი სივრცე არ არის და დრო არ არის. ის ღია, და ეს არის გამოცდილება და გაკვეთილი თანადროული პრობლემების გააზრებისთვის და მომავლის კონსტრუირებისთვის და ასე შემდეგ. ის ამბობს ასეთ რამესაც, საქართველოს ისტორია იზოლირებულად კი არ უნდა შევისწავლოთ, ისტორიათ შორის კონტექსტში. ის სვამს საკეთს კრიტიკულად დათვისებისა და ასე შემდეგ, მაგრამ კიდევ რამდენიმე საკითხს შევამს, მაგრამ ჩვენთვის აი ახლა ამჯერად, როცა ამ საკითხს ვშელობთ, ამ ტენდენციაზე 1860-იანი წლების ქართული მედიისა, ძალიან ძვირფასი არის რა, მისი რა თვალსაზრისი. დიმიტრი ყიფიანი ამბობს ასეთ რამეს. ისტორიის გაყალბება იწყება მაშინ, როდესაც ჩვენ შევეცდებით ჩვენი წინასწარ განზრახული მოდელები, სურვილები და ემოციები მოახვიოთ მას თავზე. ისტორია ისეთი კი არ არის, როგორც ჩვენ გვინდა რომ იგი იყოს. ისტორია არის მაინც და მაინც ისეთი, როგორც იგი სინამდვილეში არის. და როგორც კი ჩვენს ემოციებს და განწყობებს და სურვილებს დავიწყებთ, იქ ისტორია ყალბდება. და სადაც ისტორია ყალბდება, ის როგორც გამოცდილება თანადროული პრობლემებისთვის და გააზრებისთვის და მომავლის კონსტრუირებისთვის არ გამოგვადგება. ამას ამბობს 1850-იან წლებში. და ეს არის აქტუალური დღესაც. და რატომ ვიხსენებ და ეს ვრცელი ისტორიული ექსკურსი რატომ გავაკეთე? უახლესი ისტორიის მიმართაც ასეთი დამოკიდებულება უნდა გქონდეს. არ უნდა მოვახვიოთ ჩვენი განწყობები და ჩვენი სურვილები. ის ისეთი კი არ არის, ჩვენ რო გვგონია რომ უნდა ან გვინდა რომ იყოს, ის ისეთია, როგორც სინამდვილეში არის. და ეს ორი რამ, ერთი მხრივ პროპაგანდისტი და დასაყრდენი პარტიისა და მისი იდეოლოგიური და პროპაგანდისტული ინსტრუმენტი და მეორე მხრივ პოპულარიზატორი. გავიმეორებ კიდევ ერთხელ, ისტორიას ჰაგიოგრაფის კალმით ვერ დავწერთ, ამ დიდებული ლიტერატურის თავის და თავად. იქ არის პოზიტივები, ნეგატივები, ეს მრავალმხრივი. აი ეს მიმართულება, ეს ტენდენცია აუცილებლად უნდა გამოიკვეთოს და აი ესეთ ცალმხრივი შეფასება, საბჭოთა მედიისა, ცალმხრივი შეფასება ასე არ შეიძლება. იქ იყო ეს. მე უფრო შორსაც წავიდოდი. შეიძლება ეს იყოს საკამათო, არ გამოგვიცხავ, შეიძლება როგორიც მეორებელიც იყოს, მაგრამ მე ასე ვფიქრობდი, ამიტომ ასე ვარ. 60-იანი წლებიდან და 70-იან წლებში, გარდა იმისა, რომ კულტურას ეთყობა სიცოცხლე, მცირე აღორძინების პერიოდია, თეატრი საინტერესო, კინო საინტერესო, არაჩვეულებრივი ლიტერატურული ტექსტები იქმნება, მხატვრული ტექსტები და ასე შემდეგ. მაგრამ ძალიან სერიოზული ცნობიერი და ღირებულებითი და მენტალური ტრანსფორმაცია ხდება ქართულ საზოგადოებაში. და იმისათვის, რომ ეს უფრო თვალსაჩინოდ დავინახოთ და წარმოვიდგინოთ, მე დავასახელებ მარტო ერთ მაგალითს. 1956 წელს ქართველი ახალგაზრდობა, ყველაზე ჯანმრთელი ნაწილი და ცოცხალი ნაწილი საზოგადოებისა, გამოვიდა და სტალინის ღირსების დაცვას თავი შესწერა, სისხლი დაღვარა ამისთვის 1956 წელს, სტალინის ღირსების გადასარჩენად და მისთვის. 1922 წლის მე 1978 წლის აპრილში ქართული ახალგაზრდობა გამოდის ქუჩაში და მზად არის სისხლის დაღვაროს, როგორც ქართული ენის გადასარჩენად. ეს ორი განსხვავებული საზოგადოება, ეს ორი განსხვავებული მენტალობა და ღირებულებითი სისტემა. განსხვავებული 78-ში სტალინის გამო ახალგაზრდობა არც უნდა გამოსულიყო, არც ნეტამაშინაც არ გამოსულიყო. ხო, არ გამო ეს გან მე ვამბობ ამას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დიდად საკამათო შეიძლება იყოს იმდროინდელმა ქართულმა მედიამ სერიოზული გავლენა იქონია და თავისი წვლილი შეიტანა აი ამ მენტალურ ცვლილებებში. მე სოფელში ვარ დაბადებული და გაზრდილი, ძალიან ხარ სოფელში,
და ჩემს ბავშვობაში მე აბსოლუტურად ჩაწერილი ვიყავ იმ კულტურულ სივრცეში, რომელიც საქართველოში არსებობდა. პრესის მეშვეობით, რადიოს მეშვეობით, ტელევიზიის მეშვეობით. და უნდა გითხრათ ერთი რამ, აი ეს პროპაგანდისტული ნაკადი ახდენდა ზეგავლენას, მაგრამ გაცილებით უფრო ზეგავლენას ახდენდა ადამიანის ცნობიერებაზე და რაც მთავარია, საზოგადოება იწყებს კონსოლიდაციას, უკვე ვხედავთ ღირებულებათა გარშემო, აი რაც დაიშალა მე 80-იან წლებში, რაც დაიშალა და ბევრი უბედურება. კონსოლიდირებული საზოგადოება ენის გარშემო, ისტორიის გარშემო. და ამაში კიდევ ერთხელ ვამბობ, მედიას თავისი წვლილი აქვს შეტანილი. ეს მე განსაკუთრებით მინდა ახალგაზრდების საყურადღებოდ თქვა. და ესეთი შავ-თეთრი ისტორია და მათ შორის ქართული მედიის ისტორია არ არის. არის ის საშინელება, რომელიც უნდა დარჩეს ისტორიაში და არის ის, რაც საინტერესოა, რაც პოზიტიური იყო და რაც გამოგვადგება როგორც გამოცდილება სხვადასხვა თანამედროვე პირობებში. აი ესეთ შეხვდა, ასე შეხვდა ქართული მედია პერესტროიკას. ძალიან მნიშვნელოვან, ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს მოვლენას მე-20 საუკუნისას. პერესტროიკამ, ვინც როგორ არ უნდა უყურებდეს, პერესტროიკამ ამ ხალხთა საპყრობილეს ბინადრებს მისცა საშუალება დამოუკიდებელი სახელმწიფოების შექმნას. თვითონ პერესტროიკის სხვათ შემოქმედი, ვინც იყვნენ კონსტრუქტორები, მათ მე რაღაცები მათ საკითხული და ისინი ასეთ სწრაფად და ასეთ შედეგს არ ებრძნენ. ეს იყო რაც სოციალიზმისთვის და სისტემისთვის ცდელობა ადამიანური სახე მიეცათ და მერე ემოძრავათ რაღაცა ფედერაციისკენ თუ კონკრეტ და ასე შემდეგ. მაგრამ უნდა მოახსენოთ ისიც, რომ ინფორმაციის გახსნილობა ძალიან დააჩქარა ეს პროცესები და მოხდა ის, რაც მოხდა. საბჭოთა კავშირი დაიშალა. საბჭოთა შეიქმნა საბედნიეროდ მრავალი თაობის ოცნება და მრავალი თაობის შრომისა და სისხლის და ოფლის შედეგი საქართველოს სუვერენიტეტი მოიპოვა და მედია დადგა ახალი გამოწვევის წინაშე. იგი გათავისუფლდა პარტიული კლანჭისგან, ერთპარტიული მმართველობისგან, გათავისუფლდა ცენზურისგან და ცენზურა მოგახსენებათ ეს სახელმწიფო სისტემის ნაწილია, ეს დაწესებულება, რომელიც ოფიციალურად აკონტროლებს ამას ყველაფერს. ცენზურას ჩვენ ნებისმიერი შემაკავებელი, ასე ვთქვათ, ფაქტორის გამოსახატავად ხმარობს. ცენზურა სახელმწიფო დაწესებულებაა, რომელიც აკონტროლებს მედიასა და ხალხში ძალიან საინტერესო ის არის, რომ მედიის მიმართ სახელმწიფოს ხელისუფლების და სახელმწიფოს მიმართება ორგვარია: რეპრესიული და პრევენციული. და რაც არ უნდა გაგვიკვირდეთ, რეპრესიულია დამახასიათებელი დემოკრატიული სისტემებისთვის და პრევენციული ტოტალიტარულისთვის. რას ნიშნავს ეს? ტოტალიტარულ სისტემაში წინასწარ მოწმდება ყველაფერი, ისე არ გამოქვეყნდება და დემოკრატიულ სისტემაში თავისუფალი ხარ, მაგრამ თუ დაბეჭდავ ამ ეს კანონის საწინააღმდეგოს დაიშჩები, რეპრესიებში მოყვები კანონიერად. ასე რომ რაც არ უნდა გასაკვირიო, აი ამ პრევენციული მიდგომისგან განთავისუფლდა მედია და მას გაუჩნდა შანსი, რომ საქართველოში ჩამოყალიბდეს. სხვა შორის ისიც აი ახალგაზრდების საყურადღებოდ უნდა თქვა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო მედიის როლი იმ პროცესებში და მათ შორის რუსული მედიისაც უნდა მოგახსენოთ. ჩემი ასაკის ადამიანებს ახსოვთ პროგრამები ვსგლეათ დოიპოს ლეპოლინოჩი, ადანიოტი კოროტიჩის ნიზავისიმაე გაზეთა, სადაც გაიხსნა ინფორმაციული სივრცე. ჩვენთანაც გაიხსნა, სხვათაშორის პერესტროიკის პერიოდში ჩვენი ხელისუფლება იმდროინდელი მოიქცა უგნურად. მან სადა პროცესების შეკავება. და რადიო და ტელევიზია ჩამორჩა მოვლენებს. იქ გაჭრა ამან და თუმცა მე აფეთქდა. და მედიაში, ნაბეჭდ პრესაში, განსაკუთრებით ლიტერატურულ პროცესში, რომელშიც იფეთქა პუბლიცისტიკა. უნდა მოგითხრათ, რომ ამ ბოლშევიზაცია ძალიან ცუდი როლი ბევრი ამის გამო კატასტროფა იყო, მაგრამ პუბლიცისტიკა მოკლა. პუბლიცისტიკა რა არის? მიმდინარე მოვლენების ანალიზი, განსხვავებული თვალსაზრისების შემუშავება, მადო აუდიტორიისთვის მიწოდება, რომ ადამიანებს ჰქონდეთ არჩევანი და გააკეთონ გაცნობიერებული არჩევანი, როდესაც ის მნიშვნელოვანი მოვლენის შეფასებისას ან დამოკიდებულების ჩამოყალიბებისას ხელმძღვანელობსა და მას არჩევანი უნდა ქონდეს ბევრი თვალსაზრისით. აი ეს პუბლიცისტიკა მოკლა ბოლშევიზმმა.
და რა მოკლა ამის საილუსტრაციოდ მე შემიძლია დაგისახელოთ ერთი ასეთი მაგალითი. უნივერსიტეტმა გამოსცა 2002 წელს თუ არ მეშლება და ეს ერთი გამოცემა და თუ ერთი წელი მეშლება არა უშავს. გერონტი ქიქოძის პატარა ერის ხვედრი. გერონტი ქიქოძე როგორც პუბლიცისტი. ეს დიდი მოღვაწე, მე ერთ-ერთი უთვალსაჩინოსი ფიგურა მეოცე საუკუნის ქართული კულტურაში. პატარა, სადაც არის გერონტი ქიქოძის 1910-იანი წლების პუბლიცისტური ტექსტები და თქვენ ნახავთ რას ნიშნავს პუბლიცისტიკა და რას ნიშნავს დიდი პუბლიცისტი. აი ეს მოკლა. ბოლშევიზმის პირობებში პუბლიცისტიკა არ არსებობდა, იმიტომ რომ არ იყო განსხვავებული აზრის გამოხატვის საშუალება. ყველაფერი ემორჩილებოდა პარტიულ დიქტატს. და სხვადასხვა ძალიან საინტერესოა, ხლა სტალინს აღწევდა თურმე გერონტი ქიქოძე. 1936-ში იყო თუ 17-ში, მე მგონი 36-ში ქართული კულტურის დეკანდა მოსკოვში. და რითი შეიძლებოდა ხსომებოდა პუბლიცისტიკით, იმიტომ რომ მაშინ გერონტი ქიქოძე ჯერ თარგმნელი არ იყო და ახალგაზრდა კაცი იყო. და იკითხა თურმე რომ გერონტი ქიქოძეო რას აკეთებს? და უთხრეს რომ გერონტი ქიქოძეო თარგმნის. და პასუხი იყო ძალიან ადეკვატური შეფასება სხვადასხვაგვარია. ეს значит მისნავი. Значит მისნავი. Ну, радგან стар. Ай ეს ძირითადი თავარი პუბლიცისტები ვინც იყვნენ და არაჩვეულებრივი პუბლიცისტიკაა ეს. არაჩვეულებრივი ან ემიგრაციაში წავიდნენ, აი გერონტი ქიქოძე არც ერთი პუბლიცისტური წერილი 21 წლის მერე არ დაუწერია. და 90-იან წლებში დამავიწყდა მეთქვა და სიტყვა მოიტანა ახლა. 90-იან წლებში გაჩნდა შანსი რომ თავისუფალი მედია ჩამოყალიბებულიყო საქართველოში. და მოხდა ის რაც მოხდა, აი ეს კიდევ ერთხელ ერთი მაგალითი უნდა მოგეყანოთ, რაც მოხდა მე-19 საუკუნის დასაწყისის საფრანგეთის პრესაში. აი უცნაური რამ უნდა გეხსენოთ. 1875 წელს ნიკო ნიკოლაძე პარიზში ფრანგულ ენაზე გამოაქვეყნა ბროშურა ფრანგული პრესის დეკადას, სადაც ის საუბრობს იმაზე ფრანგული პრესის მოკლე ისტორია და რა დაემართა ფრანგულ პრესას. ეს არის შოკის მომგვრელი ტექსტი. ეს არის გამანადგურებელი კრიტიკა ფრანგული პრესისა, რომელსაც ჰქონდა სერიოზული გამოხმაურება. ეს გადაიბეჭდა მისი ცალკეული მონაკვეთები ცენტრალურ გაზეთებში პარიზისა, ესე იგი ყველაზე პოპულარულ გაზეთებში, გამოეხმაურნენ მათ შორის პოლიტიკური წრეებიდან, აი თქვა ლუი ბლანი. ეს სერიოზული ფიგურა იყო, ეს არის ერთ-ერთი მთავარი, თუ მთავარი არა, იდეოლოგი 1848 წლის რევოლუციისა საფრანგეთში. ასე და მისი გამოხმაურებები, ხელნაწერები არის თბილისში. აი ესეთი რეაქცია, რას ამბობს ნიკოლაძე? 1789 წელს მოხდა ცნობილი დიდი რევოლუცია საფრანგეთისა, მონარქია დაემხო, გაჩნდა რესპუბლიკა, გაჩნდნენ პარტიები. ხალხი ჩაერთო პოლიტიკურ ცხოვრებაში. და როგორ შეხვდა ამას ფრანგული მედია. იმ ეპოქაში, როცა ყოველგვარი ხიდან მშვილდისრებს ამზადებდნენ ეს გარემოარი პარტიები, მათ დაიწყეს ბრძოლა. პარტიებმა პრესა გადააქციეს ომის მანქანად, პარტიული ომის მანქანად, რომელიც განკუთვნილი იყო, ეს ვრცელი ტექსტია, აი A4 ფორმატი რომ ავიღოთ წიგნი, დაახლოებით 50 გვერდი, ანუ მე ერთი გვერდი მაქვს ამოღებული, შეგადაშიგოთ წარმოგენა ვიქონოთ. ეს ჩემი აზრით მოქმედი ჟურნალისტების სამაგიდო ტექსტი უნდა იყოს. ბევრ რამეს დაინახავენ ზოგიერთები საკუთარ თავსაც სხვათაშორის და არც თუ ისე ცოტა. შეიძლება ითქვას უმრავლესობაც კი. გადააქციეს ომის მანქანად, რომელიც განკუთვნილი იყო მათი შეხედულებების პროპაგანდისთვის და მოწინააღმდეგეთა დასათრგუნად, ანუ იქცა პარტიების ინსტრუმენტად. მაშინ როცა დაიბადა ნამდვილი პრესა, საფრანგეთი მძაფრი პოლიტიკური ბრძოლის არენად იყო გადაქცეული. თელერს თვალი მიყრობილი ჰქონდა იმ ასპარეზისკენ, სადაც ყველა წმინდა პრინციპი გააფთრებული პარტიული ბრძოლით იქნა შერკვული. ნებსი თუ უნებლიეთ, ახალდაბადებული პრესა ამ შეხლას შემოხლას უნდა გახხოლოდა და ჩართულიყო ბრძოლებში და მიიღო და გამოეყენებინა ის ხერხები და მეთოდები, რომლებსაც პოლიტიკური პარტიები იყენებდნენ. ამის მერე არის ძალიან სერიოზული და ლამაზი სიტყვები, რა ფენა ჩამოყალიბდა ჟურნალისტების სახით, აქ ამას არ ვიტყვი. უბრალოდ მომერიდება, რა ფენა ჩამოყალიბდა.
მომსახურა სერვილურად განწყობილი პატრონების მიმართ, რომელმაც გახრწნა საზოგადოებრივი მორალი. ეს არის აი ცენტრალური მიმართულება ნიკო ნიკოლაძის წერილისა. შედეგი 75 წელს არის დაწერილი. ყურადღებით გადაიკითხეთ ნაციონალურ ბიბლიოთეკაში ან რომელიმე ლიტერატურულ კაბინეტში გსურთ პარიზული გაზეთების კოლექციები და განცხადებით. თქვენ დაინახავთ, რომ ამ უკანასკნელი 5 წლის განმავლობაში, რომელიც სავსე იყო უაღრესად ტრაგიკული და უაღრესად მნიშვნელოვანი და დრამატული მოვლენებით, პრესამ ვერ წარმოშვა ერთი მძლავრი და უანგარო მწერალი და ჟურნალისტი, რომელიც შესძლებდა თავისი შემოქმედება განემშჭალა სისხლით გაჟღენთილი საყვედურებით და უკეთესი მომავლის რწმენით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. გამშჭალო საზოგადოება უკეთესი მომავლის რწმენით. ერთი წიგნი არსებობს ასეთი გვარსვერი ხმერხსნება ავტორისა საფრანგეთის და ინგლისის ცივილიზაციის ისტორია. დღემდე ბჭალი სახელი და გაუცხდება ადამიანს, დღემდე სამაგიდო წიგნად ითვლება ეს ცივილიზაციის ისტორიკოსებისათვის. იქ ერთი ადგილი ეთმობა პრესას და ავტორი ამბობს: დიადმა ინგლისურმა პრესამ ფასდაუდებელი წვლილი შეიტანა ინგლისური ცივილიზაციის განვითარებაში იმით, რომ მან ხალხს ჩაუნერგა საკუთარი ძალების რწმენა. ეხლა ჩვენი საზოგადოება რომ შევხედოთ, აი თქვენ თვითონ რომ შეხედოთ განწყობებს, პრესა ჩვენ იმ ტიპის საზოგადოებებში, სადაც პოლიტიკური კულტურა შედარებით ნაკლებად არის და დემოკრატია ჯერ კიდევ სუსტია, პრესას გაცილებით უფრო მეტი ზემოქმედების უნარი აქვს ვიდრე განვითარებული დემოკრატიების საზოგადოებებისთვის. აქ არა მარტო საზოგადოებრივ აზრს, არამედ საზოგადოებრივ განწყობებს ქმნის და საზოგადოებრივ მორალს აყალიბებს. აი ნახეთ თქვენ რა ტიპის საზოგადოება მივიღეთ, აქვს თუ არა ამ საზოგადოებას საკუთარი ისე პროგრესი არ იქნება, განვითარება არ იქნება, თუ საზოგადოებას არ აქვს მომავლის იმედი და საკუთარი ძალების რწმენა, ანუ თვითმოქმედების ძალა, როგორც ილია ჭავჭავაძე ეტყოდა. ჩვენი საზოგადოება არის ნიჰილისტურად განწყობილი მომავლის მიმართ. აი ერთხელ რაღაცა საუბარი იყო სატელევიზიო და იქ გამახსენდა, სადა ეხლაც გავიმეორებ, რომ ფსიქოტიპი ქართველისა რომ აიო, ფსიქოტიპი ზოგადი ქართველი, ხო? განსხვავებები მაგრამ არ მოსწარე, ზოგადი ქართველი. რა ტიპია ეს? რომელიც აბსოლუტურად ღია ნეგატივის მსახიობია. აბსოლუტურად ღია ნეგატივის მსახიობია. და ფილტრი აქვს დაყენებული პოზიტივებისთვის. და თუ შეაღწია ამ ფილტრში პოზიტივმა, არა, ისე ცდილობს ეს პოზიტივი როგორმე გარდაქმნას ნეგატივად. უნდა გითხრათ, რომ ამგვარი განწყობების შექმნაში პრესას ლომის წვლილი ცოტა არასამთავრობოებიც ეხმარებიან. ჩემი აზრით NGO სექტორი, ჩემი აზრით, შეიძლება ვცდები, მაგრამ პრესას ძალიან დიდი როლი შეუძლია, დიდი როლი შეაქვს ამაში, ამ ტიპის საზოგადოების ჩამოყალიბებაში. ყველაფერი დაწვრილმანდა, ნიკო ნიკოლაძე წერს. ყველაფერი რაკიტული გახდა. აღარც მძლავრი ამოსუნთქვა. ყველაფერს დუქნის სუნი ასდის. ასი ნაბეჯიდანაც მოჩანს ხელოვნური კბილები და ზიზილ პიპილოები. კალმის ყველა რაინდისა, რომლებიც ცხრა პირტყავს იძრობენ, რომ თავიანთ გიგანტ წინამორბედებს დაემსგავსო და მუხაოს მებრძოლებს ჰგონიათ, რომ საფრანგეთის პოლიტიკური ცხოვრების მართვას შეძლებენ. აი მე არის ძალიან საინტერესო მონაკვეთი და საგულისხმოდია და ისტორიას როგორ მეორდება. პრესას დღეს იყენებენ ცარიელი ნიადაგის მოსაკოხტავებლად, აზრთა უბადრუკობის დასაფარავად და ბრწყინვალე ფოიერვერკებით ხალხის მისაზიდად. მაგრამ იდეების, ინტელექტუალური ცხოვრების შეცვლა უმიზნო და უსაგნო ფოიერვერკებით, ეს ნიშნავს გახრწნა საზოგადოების გონება და მასში გამოაღვიძო გასართობებისა და იაფასიანი სპექტაკლების მოთხოვნილება. ტოტალურად გამოაღვიძო იაფასიანი სპექტაკლების და გასართობების მოთხოვნილება, რაც უცხადესი ნიშანია ერის მორალური დეკადანსისა და მისი მორალური გახრწნისა. ფრანგული პრესა უნდა გათავისუფლდეს ნებაყოფლობითი მონობისაგან, რადგან სერიოზულ ზიანს აყენებს თვით საფრანგეთის ინტერესებსა და მომავალს. ფრანგული პრესისთვის დამახასიათებელი ცილის წამება და შეურაცხყოფა
მთელი მისი არაკეთილ სინდისიერება დღეს მის წინააღმდეგვე, პრესის წინააღმდეგვე შეტრიალდა და მას ნელ ცეცხლზე სწვავს. და თუ კი პრესა მაინც ჯიუტად გაჰყვება გზას, რომელმაც ამ საცოდავ მდგომარეობამდე მიიყვანა, იგი ისე დაასრულებს სიცოცხლეს, ასე დაასრულებს სიცოცხლეს, ხალხის სრულგულ გრილობას მოხვდება ზიზღი და ეს იქნება უკანასკნელი დარტყმა მორალური სიკვდილის წინ. ამის შემდეგ ნიკო ნიკოლაძე საუბრობს მოკლედ გამოსავალს. და გამოსავალი არის უაღრესად მარტივი და გამოსავალი არის იმავდროულად უაღრესად რთული. კერძოდ, გამოსავალი არის პრესა იყოს მიუკერძოებელი, მთელი თავისი მრავალფეროვნების სტანდარტული ასახოს ცხოვრება, ასახოს პოლიტიკური ცხოვრება, მაგრამ არ წარმოადგენდეს მხარეს. არ წარმოადგენდეს მხარეს. აი რა ვითარებაც შეიქმნა 90-იან მასშტაბებში, ფრანგულ პრესაში ის ვითარება შეიქმნა 90-იანი წლების ქართულ მედიაში. როცა გაჩნდა შანსი, რომ გაჩნდეს თავისუფალი პრესა. უნდა მოახსენოთ და იცით ეს, მეუბნოთ კიდევ ერთხელ ამ ხაზზე. თავისუფლების ხარისხის განმსაზღვრელი მედიაში არის ფინანსური დამოუკიდებლობის ხარისხი. მედიას უნდა გააჩნდეს საკუთარი შემოსავლები, ნუ მედია რო ბიზნესიც არის, ეს სხვა საქმე არის, გარდა იმისა რაც არის. ინფორმაციის გავრცელება, საზოგადოებრივი რადიო შექმნა, განათლების გავრცელება, იმდენი საზოგადოების მიწოდება, რომ საზოგადოებას თვითმართველობის უნარი გაუჩნდეს, გართობა და ასე შემდეგ. მაგრამ ამის უზრუნველყოფა შეიძლება მაშინ, როდესაც მედია ან მის ცალკეული საშუალებები, სახეები არიან ფინანსურად დამოუკიდებლები. რა არის ფინანსური დამოუკიდებლობის წყარო მედიაში? ეს არის რეკლამა. ეს არის რეკლამა, ეს არის ძირითადად და არსებითად რეკლამა. და მედიას თავისუფლებას მე ვალაპარაკობ ობიექტურ და სუბიექტურ ფაქტორებზე. რამ გამოიწვია ის, რომ მედია გადანაწილდა და იქცა პარტიული ინსტრუმენტად, პარტიების ხელში. ობიექტური და სუბიექტური. ობიექტურ მიზეზებზე ვლაპარაკობ. სარეკლამო ბაზარი არათუ სუსტი იყო, არ არსებობდა როგორც ასეთი. ეს გეგმური ეკონომიკის სახელმწიფოს მემკვიდრეა, ის ახალი სახელმწიფო. მე რეკლამა როგორც ასეთი არ არსებობს. საიდან შეიძლება მედია მიარსებოს დამოუკიდებლად? სად შეიძლება ფინანსები მოიპოვოს? რეკლამის მეშვეობით. ბაზარი არ არის, რეკლამა არ არის, შემოსავალი არ არის და მედია იძულებული არის ასე ვთქვათ, მოძებნოს პატრონები. ამ დროს ის პატრონები არიან ჩასაფრებულები, რომ დაისაკუთრონ მედია და აქციონის პოლიტიკური ორთაბრძოლის ინსტრუმენტად. ანუ ინსტრუმენტად რისი? ინსტრუმენტად, რომ ან მოიპოვო ძალაუფლება, ან შეინარჩუნო ძალაუფლება. და მედია ჩაერთო ამ პოლიტიკურ ორთაბრძოლაში, ამ უაღრესად მყიფე დემოკრატიის პირობებში, ამ დაბალი პოლიტიკური უტრადიციო ქვეყანა არის დემოკრატიის თვალს, ეს სამი წელი არაფერი არ არის. და ისტორიული კულტურა და ეს მეხსიერება აღმოჩნდა, რომ ეს მეხსიერებაში არის, მაგრამ პრაქტიკულად აღმოჩნდა ვითარებაში. ეს არის დაუნდობელი ბრძოლა, ბრძოლა ხელისუფლებაში და მედია ამაში არის ჩართული. ასეთი ვითარება არის. ნუ სუბიექტურ პრობლემებია ეს განათლების საკითხი, ის რომ ტრანსფორმაცია სწრაფი მოხდა, მერე პოლიტიკურმა პარტიებმა, რომლებმაც ეს მედია დაისაკუთრეს, კადრებისგან მთლიანად გაწმინდეს და მოიყვანეს, სრულიად გამოუცდელი ახალგაზრდები, მიაქციეთ ყურადღება ეს ღარიბი საზოგადოება, სადაც სამუშაოა ძალიან მნიშვნელოვანი, ეს ერთი ჟურნალისტი, რომელიც იძულებულია მოემსახუროს ახალგაზრდა, მოემსახუროს ეს პარტიულ ინტერესებს, ის ოჯახს ინახავს, უამრავი ფაქტორი იყეს აქ თავს. და იქცა იმად 90-იანი წლების, სადა მე ამაზე მე თანამედროვე მდგომარეობას ვგულისხმობი, მიხვდებოდი ბევრ ამაში, მაგრამ იღებს ამას ფესვები არის აქ 90-იან წლებში. ის გლადიატორების ბრძოლა. ეს არ არის პოლემიკა, ეს არ არის დისკუსია. იმიტომ რომ დისკუსია, ეს არის აზრების შეჯერება. ქართული მედია დაცლილია დისკუსიისგან. რატომ არის დაცლილი? ახლა გაგიკვირდებათ და ეტყვით, რომ აბა ახლა ჩიქის პრობლემები რა არიან? ხუთჯერ რომ მოიწევ და ხუთჯერ რომ ჩიქას ისვრის, მეექვსედ რომ მოიწევ, იცი რომ ის ჩიქას ისვრის, მაგრამ ეს არის რეიტინგი, გჭირდება ეს, რა ქვია,
პირდაპირ არის მედია, მედია რეიტინგზე არის მიბმული. არ იქნება რეიტინგი, ესე იგი არ ყავს კითხველი, არ ყავს მაყურებელი. არ ყავს მსმენელი, თუ რეიტინგი არ აქვს, არ აქვს შემოსავალი შესაბამისად. ეს ჯადოსნური წრესავით არის. უნდა მოერგო აუდიტორიის განწყობებს და მოთხოვნილებას, რომ ჰქონდეს რეიტინგი. თუ რეიტინგი არ გექნება, არ გექნება შემოსავალი. და საზოგადოების მოთხოვნილებებს და გემოვნებას წინ ვერ გაასწრებ, იმიტომ რომ მაშინ დაკარგავ მაყურებელსა და დაკარგავ რეიტინგს და დაკარგავ შემოსავალსა და სხვა შემოსავალი არ არის. იმიტომ რომ განსაკუთრებით ტელემედია მოქმედებს დღეს, პრესის გავრცელების არეალი შეზღუდული არის. დიდ ქალაქებში არისა და რეგიონებში დღეს საფაქტობრივად არ მიდის, სოფლებში საერთოდ არ მიდის. ინტერნეტის თვალსაზრისით ახლა არ არის ჩვენთან ინტერნეტიზებული ქვეყანა ისე რომ რეგიონებში ინტერნეტ მომხმარებელი საზოგადოებრივი აზრის განწყობის ძირითადი მანიპულატორია ტელემაუწყებელია და ტელემაუწყებელი ძვირიჯდება ვერც ერთი სარეკლამო ბაზარი რაც არ უნდა განვითარებული იყოს ამ ტიპის საზოგადოებაში ვერ უზრუნველყოფს იმას რომ მედია მიარსებოს ტელემედია ტელემაუწყებლობა. ამიტომ მან უნდა დამატებითი გზები ეძებოს. დამატებითი გზები პირდაპირ პარტიებთან მიხვდეს. აი ესეთი წრე არის შექმნილი. და მედიამ ამ მიზეზების გამო, ძირითადად და კიდევ ბევრი სუბიექტური მიზეზების გამო, ვერ გამოიყენა ეს შანსი, რომ ჩამოყალიბებულიყო თავისუფალი და რას ამბობთ ცოტა სიტყვა გამიწყდა, დისკუსიები არ არის. იმიტომ რომ ის კამათი, ის პოლემიკა, რომელსაც ჩვენ ის ომი გლადიატორებისა, რომელსაც ჩვენ ტელეეკრანებზე უყურებთ და სხვა მედია საშუალებებში უყურებთ, ეს არ არის დისკუსია. ეს ომია. დისკუსია ნიშნავს შეჯერებას, პოზიციების შეჯერება, დისკუსია თავისთავად ორიენტირებული არის პოზიტივზე. შეიძლება ვერ შევთანხმდეთ, მაგრამ შევაჯეროთ ჩვენი თვალსაზრისები. თუ რომელიმე თქვენგანი ერთი მეტყვის, რომ ამ ტიპის პოლემიკაში რომელიმე მხარემ არათუ პოზიცია შეიცვალა, არამედ ოდნავი კორექტივი შეიტანა იმ პოზიციაში, რომელიც სტუდიაში შემოსვლის წინ ჰქონდა, მე ვიტყვი დისკუსია არსებობს. მაგრამ ასეთ რამე მე არ მინახავს და ვეკითხები ახლობლებს და არავის არ უნახავს. ანუ ეს დისკუსია არ არის. ასეთ ვითარებაში აღმოჩნდით. აი ეს არის რეალური ვითარება, როდესაც მედია არ არის გამაერთიანებელი, მაკონსოლიდირებელი, ის დამშლელია, ის ინსტრუმენტია. გამოწეულია იმით, რაც მოგახსენებ. მაგრამ აქ ნამდვილი გამოწვევები ისიც არის. აი მე გეცავდითხარ და მე დავიბრუნდეთ სამსახურს. ნამდვილი გამოწვევები, რომელიც არის უნივერსალური თანამედროვე მედიისთვის, ეგივე გამოწვევები არის ჩვენთვისაც. ეს არის ერთ-ერთზე გამომახვილი პროგრამაზე ნამდვილი გამოწვევა, რეალური გამოწვევა. ეს არის ინფორმაციული ნაკადები. კოლოსალური ზრდა ინფორმაციული ნაკადებისა. მე ერთი კვლევიდან, უცხოური კვლევიდან წაგიკითხავთ მონაცემებს. რადიო მაუწყებლები ყოველწლიურად რადიოსადგურები მაუწყებლობენ 65 მილიონ საეთერო საათს. ტელევიზიები 48 მილიონ საათს. თუ კი ამას დავუმატებთ იმ ინფორმაციას, რომელსაც ტრადიციული მედიის საშუალებები, გაზეთები, ჟურნალები, ფილმები, აუდიო ჩანაწერები გვაწვდიან, ადვილად წარმოვიდგენ, თუ რა განსაცვიფრებელი ეს ციტატი არის ამოღებული თარგმანი. მასშტაბების საინფორმაციო ნაკადთან გვაქვს საქმე. ტრადიციული მედიის მიერ გავრცელებული ინფორმაციის მოცულობა ტრადიციულის ინტერნეტზე ჯერ არ არის ლაპარაკი. გაცილებით მცირეა იმ ინფორმაციულ ნაკადებთან, რომელსაც ახალი მედია, ნუ კომპიუტერები, ინტერნეტები გვთავაზობს. ამჟამად ინტერნეტში დაახლოებით 35 მილიარდი ვებგვერდი არის დარეგისტრირებული. ჩვენ სიცოცხლეში მეტი ინფორმაცია შექმნილი ვიდრე ის ჯამური ინფორმაცია, რომელიც კაცობრიობის გაჩენიდან ჩვენს დაბადებამდე არის მოპოვებული. ინფორმაციის ფანტასტიკურ ნაკადებს ქმნიან რიგითი მოქალაქეები, რომლებიც გზავდნენ ელექტრონულ წერილებს, აახლებენ ვებგვერდებს თუ ბლოგებს. ამჟამად მსოფლიოში 2 მილიარდი ინტერნეტ მომხმარებელია. და ისინი ყოველდღიურად გზავნიან და იღებენ 300 მილიარდ ელექტრონულ წერილს. Facebook-ზე ყოველდღიურად 100 მილიონი ფოტო იტვირთება. 2010 წელს მსოფლიო აწარმოა 1 ზეტაბაიტი ინფორმაცია, ზეტაბაიტი. ეგ რა არის, იცით 1 ზეტაბაიტი? ის უდრის 1 ტრილიონ გიგაბაიტს. 1 ტრილიონ გიგაბაიტს. ეს არის 240 მილიარდი DVD დისკი.
და 2020 წლისთვისო, ეს არის 2010 წლის მონაცემები. ერთი ზეტაბაიტი გაიზრდება 35 ზეტაბაიტამდე. ანუ 35 ტრილიონ გიგაბაიტამდე. ეს არის ის მედია ინფორმაცია, რომელიც მუშავდება მსოფლიოში. აი ამ ფენომენს, ვინც ახლა დღეს ინფორმაციის ხელმისაწვდომობის პრობლემა არ არის, მაგრამ არის პრობლემა ინფორმაციის დამუშავების, რომ ის მოარგო იმ აუდიტორიას, რომელსაც შენ ინფორმაციული ვთქვათ ასე მომსახურებას, შენს აუდიტორიას. და ამ ფენომენს რომ იკვლევენ თანამედროვე კვლევები დასავლეთში, არის ჩამოყალიბებული ასეთი ტერმინოლოგია არის საინტერესო, რომელიც ზოგიერთ ტერმინოლოგია პირდაპირ არის მედიცინის სფეროდან აღებული. აი მაგალითად, მონაცემთა ასფიქსია. მონაცემთა ასფიქსია. მონაცემთა სმოგი. ინფორმაციისაგან გადაღლილობის სინდრომი. შემეცნებითი გადატვირთვა. დროის შიმშილ და ასე შემდეგ. აი რეალური გამოწვევები, რეალური გამოწვევები თანამედროვე მედიისთვის, ყველგან დამაჩვევის საკითხი. აი ეს არის რეალური გამოწვევები. და ჩვენ აღმოჩნდით იმ გამოწვევის საბედისწერო რკალში, რაც ნიშნავს პარტიული, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტებიდან გამოვიდეს მედია და მან რეალურად დასახოს ცხოვრება. მიუკერძებლად დასახოს ცხოვრება, მათ შორის რასაკვირველია პოლიტიკური ცხოვრება და არ წარმოადგენდეს მხარეს. აი აქ არის თუ არა ეს, ნახეთ როგორ ვითარება, მიბმულია რეიტინგზე, არ დამოემსახურება და რეიტინგს დაკარგავს, რეიტინგს დაკარგავს და შემოსავალს დაკარგავს, შემოსავალს დაკარგავს და მოისპობა და ასე შემდეგ. აი ეს ჯადოსნური წრე იქნება და ის იძულებული არის ემსახუროს იმას, ვისაც ფული აქვს და ფული, ნუ ხო პარტიებმა იციან ძალიან კარგად, როგორი ეფექტური ინსტრუმენტია ეს ელექტორატისთვის. მოიზიდოს ელექტორატი და ფაქტობრივად პირდაპირ ეს პარტიული ორთაბრძოლის ხერხები, მეთოდები, გადასული არის მედიაში. ტელემედიაზე ვლაპარაკობ ამ შემთხვევაში. რაღაც კუნძულები ნაბეჭდში ჯერ კიდევ არის. სად არის აქ გამოსავალი? რა გამოსავალი არსებობს? ანუ ეს არის დაღუპვა და წვდიადი არის წინ და უკუნეთი, თუ არსებობს გამოსავალი. ჩემი შეხედული, მოკრძალებული შეხედულებით, თუ სხვა გამოსავალი არსებობს, ამას რა ჯობს? ერთადერთი გამოსავალი ეს არის საზოგადოებრივი მოწყობილი. ეს არის ერთადერთი გამოსავალი ამ მოჯადოებული წრიდან გასვლისა, რომ მედია იყოს მაკონსოლიდირებელი საზოგადოებისა, მიუკერძებელი ამ სახელ და ასე შემდეგ. ერთადერთი ეს ერთი და ორი დღის ამბავი და ერთი და ორი წლის და არც ის არ იქნება, მაგრამ გამოსავალი ეს არის საზოგადოებრივი მოწყობილი, რომელიც არ არის მიბმული ვიღაცის ჯიბეზე. ეს ჩვენი ტელევიზია და ჩვენი რადიო, ანუ საზოგადოებისა ბიუჯეტი და გარანტირებული დაფინანსება მას აქვს. ის არ არის მიბული, მას შეუძლია და კანონითაც ევალება სხვათა შორის, მე წაგიკითხავთ ორივე მონაკვეთს კანონიდან. რა ევალება საზოგადოებას? მას შეუძლია და კანონითაც ევალება, რომ იყოს პოლიტიკური და კომერციული გავლენებისაგან თავისუფალი. შეუძლია და კანონითაც ევალება ეს. ეხლა დაისმის კითხვა, ნუ განა სახელმწიფო ტელევიზია, რომელსაც სხვადასხვა ერქვა ერთ პერიოდში საქართველოს მინისტრთა საბჭოსთან არსებული საქართველოს ტელევიზიისა და რადიო მაუწყებლობის სახელმწიფო კომიტეტი. ეს პარტიული სტრუქტურის ნაწილი იყო. მაგრამ 90-იან წლებში განა არ შეეძლო, მარტივად დაისმის ეს კითხვა, რატო ვერ შეძლო ეს? ვერ შეძლო იმიტომ, რომ არც ერთმა ხელისუფლებამ ის ხელიდან არ გაუშვა. ის ემსახურებოდა მრგვალმაგიდას, მე ემსახურებოდა ეს სამხედრო საბჭო რომ იყო, ცოტა ხნით მე ემსახურებოდა მოქალაქეთა კავშირს, მე ემსახურებოდა ნაციონალურ მოძრაობას. ბუნებრივი იყო თითქოს ეს ყველაფერი. ანუ აქ მე არ ვლაპარაკობ ვინ ვის ჯობს. ეს იყო აი ტრადიციულად ასე გრძელდებოდა. ჩემი დაკვირვებით დღეს მას აქვს საშუალება, არ ჩანს ეკრანზე. არ ჩანს. მე ვიცნობ კვლევებს, სერიოზულ კვლევას, სერიოზულ კვლევას, დაპროექტ ესა დაპროგრამ დაფინანსებულს
გაეროსა და ევროსაბჭოს მიერ ძალიან სერიოზულ კვლევას, წინასაარჩევნო კვლევას, სადაც წავიკითხე ამ კვლევის შედეგები. აღმოჩნდა, რომ ყველაზე მრავალფეროვანი და ყველაზე დაბალანსებული საინფორმაციო პოლიტიკა აქვს საზოგადოებრივ მაუწყებელს, რომელსაც არ ახავს მაყურებელი, რომელსაც არ აქვს ნდობა და არ აქვს რეიტინგი. მაგრამ ყველაზე, აი, კვლევებზე დაყრდნობით ვამბობ, მრავალფეროვანი, საზოგადოების ყველა ფენის ინტერესების გამომხატველი და ამსახველი და ყველაზე დაბალანსებული. აღმოჩნდა, რომ არის საზოგადოებრივ ეს იმედს ბადებს. ეს ბადებს იმედს. ოღონდ საზოგადოებრივ მაუწყებელს, ახლა არის ძალიან ბევრი ლაპარაკი იმაზე, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელს ბევრი ფული მიაქვს. მე მახსოვს 38 მილიონი, მერე თუ არ მეშლება გახდა 45 მილიონი, რაღაც 47-ს წავეკითხე. ჩემს მეგობარს კოტე ჯანდიერს ვკითხე, ხეს რო ეს ბევრია თუ ცოტა და მითხარ, რომ BBC-ს ერთ სერიალზე გაცილებით მეტი თანხა იხარჯება, ერთ სერიალს. ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ ეს არის ძალიან ცოტა. ეს ხელისუფლების აკურატებოდა და საზოგადოების აკურატებოდაც. ის 47 მილიონი ნაწილდება პირველ არხზე, მეორე არხზე, ერთ რადიოზე, მეორე რადიოზე, აჭარის ტელევიზიაზე, აჭარის რადიოზე. ეს მზესუმზირის ფულია. და ყველაფერს თავი დავანებოთ, არის ღირსების საკითხი, გარდა მიზანშეწონილობისა, ყველაზე საშინო მდგომარეობაში არის საზოგადოებრივი მაუწყებელი, ტექნიკური აქტი. ყველაზე ტექნიკურად აღჭურვილი ის უნდა იყოს. ყველაზე პროფესიული გუნდით ის უნდა იყოს დაკომპლექტებული. ყველაზე კარგ ადგილას უნდა მდებარეობდეს. ყველაზე მაღალი ხელფასები უნდა ჰქონდეთ და ასე შემდეგ. გვინდა საბედისწერო სკალის გარღვევა, ეს უნდა მოხდეს. და ამას ჭირდება ფული, ეს ძვირია. მაგრამ უბრალოდ სხვა გამოსავალი აი აქედან მოხილვად დროში არ ჩანს. და შესაბამისად საზოგადოებრივ მოწყებას ჩვენი მომავლისთვის და პროგრესისთვის აქვს განსაზღვრელი მნიშვნელობა. განსაზღვრელი ამისთვის მან ჯერ უნდა მოიპოვოს ნდობა, მერე უნდა მოიპოვოს რეიტინგი, ნელა, დაბეჯითებით, მუშაობით, სკრუპულოზურად. საზოგადოებრივი მოწყებლის ყურება ბოდიში მომითხოვია და ახალგაზრდობის გარკვეულ ნაწილში ითვლება გოიმობად. ბოდიში ვითხოვ, მაგრამ ნუ ხა წავწყდომი ვარ და ვამბობ. არ უყურებენ და აგინებენ. არ უყურებენ და აგინებენ. და რომ უყურონ, აღმოაჩენენ, რომ იქ საინტერესო ძვრებია. ეს არის ინერცია, რომელიც უნდა დაიძლიოს. და უნდა გითხრათ ერთი რამ კიდე საინტერესო იმავე უახლესი ისტორიული გამოცდილებიდან, იმ ალბათ სახსენებელი საბჭოთა მედიიდან. ამ ტიპის გადაცემებში, აი კულტურტრეგერულ გადაცემებში, საქართველოს ტელევიზიასთან და რადიოსთან მუშაობა არავის არ ეთაკინებოდა. სიამოვნებით ინტელექტუალური ელიტა, მეცნიერები, მწერლები და ასე შემდეგ. თანამშრომლობდნენ სიამოვნებით, იმიტომ რომ იცოდნენ, რომ კარგი საქმე კეთდებოდა. შუქდებოდა თეატრალური ცხოვრება, შუქდებოდა სამეცნიერო ცხოვრება, კი იყო ესა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ. დევსის პროგრამები და ის გაზეთი საჯარო ბიბლიოთეკაში. ეს რასაკვირველია, ვერც ერთ კერძო არხს და მე მაუწყებელს და მედია საშუალებას ვერ მოსთხოვ შემეცნებითი გადაცემები აკეთოს, ვერ მოსთხოვ, იმიტომ რომ ეს არ არის რეიტინგულია და ვერ მოსთხოვ, ვერაფერსაც ვერ მოსთხოვ. იმან როგორც უნდა ეს ბოლოს და ბოლოს ტელევიზიას იქნება თუ რადიო იქნება თუ გაზეთი იქნება, აქვს უფლება იყოს უსინდისო. თუ ის კანონს არ არღვევს, აქვს უფლება რომ იყოს უსინდისო. მას აქვს უფლება საკუთარი საინფორმაციო პოლიტიკა ჩამოაყალიბოს კანონის ფარგლებში. რაცაც ვერ ვიტყვით საზოგადოებრივ მაუწყებელზე, იმიტომ რომ აგერ ბატონი კიდევ ერთი ფურცელი. როდესაც დაფუძნდა რა ევალება მას. პოლიტიკური და კომერციული გავლენებისგან თავისუფალი საზოგადოებრივი ინტერესების შესაბამისი საზოგადოებისათვის მრავალფეროვანი პროგრამების მიმწოდებელი, საჯარო დაფინანსებით მოქმედი, ხელისუფლებისგან დამოუკიდებელი და საზოგადოების წინაშე ანგარიშ ვალდებული საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელიც არ ექვემდებარება არც ერთ სახელმწიფო უწყებას. მისი ვალდებულება კანონით დაკისრებული ვალდებულება, უზრუნველყოს პროგრამის სარედაქციო დამოუკიდებლობა, სამართლიანობა და მეუკერძოებლობა,
სახელისუფლებო პოლიტიკური, რელიგიური და კომერციული გავლენისაგან თავისუფლება. უზრუნველყოს საზოგადოება და ასე შემდეგ, მათ შორის პოლიტიკური გადაცემები, საგანმანათლებლო, შემეცნებითი, კულტურული, სპორტული და ასე შემდეგ. გაწერილია ეს ყველაფერი. ამის განხორციელებაა საჭირო. და საზოგადოებრივი მაუწყებელი ვალდებულია, ვალდებულია სათანამშრომლოდ, სათანამშრომლოდ გარემოდან. მოიზიდოს ის ინტელექტუალური რესურსები, რაც თანამედროვე საზოგადოებაში არსებობს და პირველ რიგში იპოვოს დასაყრდენი ახალგაზრდებში. მოამზადოს უკეთესი გადაცემები, უფრო მიმზიდველი, მეტი ასე ვქოთ ექსპერიმენტებისთვისაც. მას შეუძლია არარეიტინგული გადაცემები აკეთოს. მას აქვს ამისი ფუფუნება. და ეს უნდა მოხდეს მეთოდურად, სკრუპულოზურად, თანამიმდევრულად, კარგი ბადით, ჩემო ბატონო, საინტერესო გადაცემებით ყველა ფენისთვის და ასე შემდეგ და კარგი საინფორმაციო პროგრამებით. და ეს საინფორმაციო სივრცე და მედია სივრცე საქართველოში პატარა. მას შეუძლია, ისეთ ამკანაში რა წერია, საინტერესო რამე წერია ერთი. საზოგადოებრივი მაუწყებელი ვალდებულია, მას კანონი ავალდებულებს, ხელი შეუწყოს კონკურენტული გარემოს განვითარებას. ანუ საზოგადოებრივი მაუწყებელს შეუძლია კონკურენტული გარემოს შექმნას და დაამყაროს თავისი თამაშის წესები მედია სექტორში, ტელემედია სექტორში, იმიტომ რომ თუ წამოიყვანს მაყურებელს, ის იძულებული იქნება ფეხი აუწყოს. წინამდებარე შემთხვევაში დაკარგავს მაყურებელს, დაკარგავს რეიტინგს, დაკარგავს ფინანსებს, დაკარგავს პატრონს. ამიტომ ის იძულებულია, რომ აი ამ სივრცეში ალგო აუღოს სიტუაციას და ასე შემდეგ. ანუ მას შეუძლია გარემო შექმნა, თორემ არავითარი რეგულაციები მედიესა, მას შეიძლება რაღაც ცალკეული რეგულაციები არ შველის საქმეს, კანონის გამკაცრება არ შველის საქმეს, საქმე შველის კონკურენტული გარემოს გამოძიებასა. მაგალ კონკურენტული გარემოს შექმნა. ეს შეუძლია თანამედროვე პირობებში ერთადერთ მედია საშუალებას. ეს არის საქართველოს საზოგადოებრივი მოწყობა. ცოტა ეს თავრობასაც ახება, საზოგადოებასაც ცოტა მეტი უნდა გამოვითხოვოთ ჯიბეები და უნდა შევქმნათ ისეთი მაუწყებელი, რომელიც ამას გააკეთებს. წინააღმდეგ შემთხვევაში, წინანდებია, ჩვენმა მედიამ შექმნა ეს ნიშნისტურად განწყობილი, უიმედოდ განწყობილი დაპირისპირებული საზოგადოება. თუ საზოგადოება საკუთარი ძალების რწმენა არ აქვს, ის ვერ განვითარდება. მედიას ამაზე პირდაპირ საგავლენა აქვს. აი ძალიან ასე ვთქვათ, ფრაგმენტულად ბოდიშ შეხდი, ძალიან ფრაგმენტულად, რისი თქმაც მინდოდა ზოგად ტენდენციებზე, რაც მეოცე საუკუნის მედიაში და კიდე ერთხელ ვიმეორებ, არის მთელი პერიოდები, რომელსაც კულევრის კალამი არ შეხევია ჯერჯერობით. თუმცა არის სერიოზული ნაშრომები, აი 900-იანი წლების დასაწყისის დიმიტრი შველიძეს აქვს ძალიან ძალიან საინტერესო წიგნი, პოლიტიკურად დაიწყო და სამწუხაროდ არ გააგრძელა, ან მე არ ვიცი და მაგრამ მე მგონი აღარ გააგრძელა. პირველი ნაწილი პოლიტიკური პარტიების ისტორია საქართველოში, ფედერაციები. ძალიან სერიოზული და საინტერესო ნაშრომი, რომელიც მთლიანად აი პრესის ის პარტია სწორედ აი ამ ორი გამოცემის გარშემო გაერთიანდა. აქ კარგად არის საქმე, მაგრამ არის მთელი რიგი პერიოდები, მთელი რიგი მოვლენები, რომელსაც ჯერ არც კი შეხებია მკვლევრი და ეს საშორე საქმეა. ანუ გაბმული ისტორია უნდა დაიწეროს და მერე წავა ეს განშტოებები, სიღრმისეული კვლევა. იმიტომ რომ ამ მედიის სათანადო დათვისების გარეშე ის ძალიან საინტერესო გამოცდილება და გაკვეთილია, ძალიან საინტერესო. აი ის რაც ცოტა უცნაური რამ ვთქვით, ჩვენ შეიძლება ახალგაზრდებს ეუწყოთ 60-იანი წლების ტენდენცია. კიდევ ერთხელ ვამბობ, აი ამ მენტალურ ცვლილებაში, აი ღირებულების ცვლილებაში 56-78 სხვადასხვა საზოგადოებებია, ეს ეროვნულზეა ორიენტირებული, ეს იდეოლოგიურზე. აქ აი ამ ნაკადმა ქართული მედიის მიერ შექმნილი სერიოზული გავლენა იქონია თუ ცოტა მეტიც არის. ასე ვიტყვი. ძალიან დიდი მადლობა თუ რამე შეკითხვებით.